ყოველთვის რაღაც ვარჯიშს პატარ-პატარა ტრამვები ახასიათებს. სხივები და ელექტროსტიმულაცია, ულტრაბგერა ტეკარი არის დამხმარე საშუალება. მთავარი მკურნალობა არის სწორად დაგეგმილი ვარჯიშები, დინამიური გაწელვები და ეს ნელ-ნელა მომზადებას სახსრის იმისთვის, რომ იმან მე იქ დატვირთვას ისევ გაუძლოს. როდესაც სწორად მომზადებ ორგანიზმს, ეს კუნთური მასა არის დამცველი არის სახსრის. ყველაზე ხშირი ტრამვა არის ჩვენთან საქართველოში დღესდღეობით წინა ჯვარედინი. იოგის დაზიანება ძალიან ისე ჟღერს ზოგისთვის მარტივად, მაგრამ რეალურად მოტეხილობაზე ბევრად ცუდია რა ხო. სრული რეაბილიტაცია წინა ჯვარედინი იოგის არის 9 თვიდან 1 წლამდე. როგორც კი რაღაც ტრამვა გაჩნდება, რაღაცა სარეაბილიტაციო ტიპის ვარჯიშები აუცილებელია ჩავთოთ გახურებაში. მენის კი მაქვს რომ მიძახიან რას გულისხმობენ, ეხლა მითხარი. მართლა გითხრათ გემდები. გემდიარო მენისკენ ყოველას აქვს. წელის ტკივილს მინდა რომ მივადგეთ. არის ეს წელის ტკივილი გადაგდებადი, ასე ვთქვათ, თუ სულ ჩვენი მუდმივი თამხლები არის, რომელიც ერთი თუ გაჩნდა, მე კარჩი ყოველ დაჯდომაზე სულ გვაქვს. გადაგდებადი ნაკლებად. სწორად მოქმედებს? ძალიან. სვის ძალიან პირველი იმპერია. მე რჩერდები? წეღანაც უახსენე, ეგ ყველაფერი შეცდომა რა. გაჩერებით ის უარესი იქნება, პირიქით უნდა იმოძრაოთ, ივარჯიშოთ. ვაიმე და რა გავქრო. მე მოგესალმები ძვირფასებო, ეს არის ჩერის სივრცე და მორიგი ეპიზოდი. პირველი რაც მინდა გითხრათ, სანამ სტუმარზე გადავალთ, ამ ეპიზოდის წარმოდგენია და ზოგადად ჩვენი ეპიზოდის მუდმივი წარმოდგენია არის ჩერის Fit აპლიკაცია, რომელიც არის პლატფორმა, გაერთიანებული არის უამრავი დისტანციური სავარჯიშო პროგრამების სახლის პირობებში გინდათ თუ დარბაზის პირობებში ბიჭებსაც შეუძლიათ გამოიყენონ, გოგონებსაც შეუძლიათ, იმიტომ რომ მოწვეული ყავს ბიჭი ტრენერებიც, იმიტომ რომ ვიცი რომ ბიჭები აი ესე გოგოებს არ გვენდობი და ამიტომ ზუსტად თქვენთვის ყავს შერჩეული გადასარევი აპოლონი ბიჭები, რომლებიც არ მოგიდგენენ ფანტასტიკურ ვარჯიშებს დისტანციურად. პლუს გვაქვს კვების პროგრამები, ყველანაირი გემოვნების მენიუ არის და სარეაბილიტაციო ტიპის პროგრამები. ეს ყველაფერი არის დისტანციურად, ეს ყველაფერი არის მობილურში და ჩათვალეთ რომ გაქვთ ყავთ უბრალოდ პერსონალური მწვრთნელი თქვენს მობილურში და სადაც რომელ დარბაზში არ უნდა წახვიდეთ, რომელ სასტუმროში არ უნდა წახვიდეთ, შვებულება იქნება თუ სახლი იქნება, ყველა შეგიძლიათ გახსნათ, ჩართოთ და ჩვენთან ერთად ივარჯიშოთ. ზუსტად აი ამ სავარჯიშო თემაზე გვაქვს ჩვენ დღევანდელი ეპიზოდი და მე მინდა რომ ყველა მოვარჯიშეს, ყველა დამწყები მოვარჯიშე იქნება თუ არ ეხლა აპირებს დაწყებას, უთხრა რომ ზოგადად ვარჯიში ტრავმის გარეშე სამწუხაროდ არ არსებობს. ანუ აი ძალიან იშვიათად მინახავს მე ადამიანი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ვარჯიშობდეს, აი რაღაცა გამოცდილება ქონდეს დაგროვილი დეკადები 10 წლეულები და მას ტრავმა არ ქონდეს. ნუ ეს არის წარმოუდგენლად იშვიათი და თუ ხარ მანდ რომელიმე გაგიმარჯოს მაო დაო რომელიც ხარ, მაგრამ როგორც წესი ესე არა. რა ვიცი, ყოველთვის რაღაც ვარჯიშს პატარ-პატარა ტრამვები ახასიათებს და ზუსტად დღევანდელი ეპიზოდი არის იმისთვის, რომ აი ამ ტრამვებმა თქვენ არ შეგაშინოთ, ან არ იყოს ეს დაბრკოლების მიზეზი, რომ დავუშვათ ვარჯიში არ დაიწყოთ, იმიტომ რომ ბაიდა ტრამვა მომივიდეს, ან დავუშვათ თუ არსებული ტრამვა არის, როგორ მიხედოთ ამ ყველაფერს. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის გიგლა ქურაზბეტიანი, რეაბილიტოლოგი, ძალიან საინტერესო დიალოგი გვექნება დარწმუნებული ვარ, ბევრი მითებს დავანგრევთ, ზუსტად ვიცი. თუმცა სანამ აი ესეთ ტრამვების კითხვებზე გადავალ, მინდა თვითონ გიგლას ვკითხო, რა არის ზოგადად რეაბილიტოლოგი, რას ნიშნავს, რას სწავლობს შენი პროფესია, ან თუ რას სწავლობს არა, რას ქადაგებს, რას კურნავთ თქვენ. პირველ რიგში მოგესალმებით, მაგრამ მომწოდისთვის. პირიქით ძალიან დიდი მადლობა. რეაბილიტაცია არის უფრო მეტად ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება, მოძრაობის და ფუნქციის აღდგენა და ოპერაციის შემდგომ დაბრუნება სპორტში ან ყოველდღიურ ცხოვრებაში ისე რომ ამ ადამიანს არ აწუხებდეს ტკივილები და ასე შემდეგ. რომელიც შესაძლებელია. რომელიც შესაძლებელია რა თქმა უნდა. ანუ ჩვეულებრივად დამტროული ადამიანი შეიძლება დადგეს ისე რა ქვია სავარჯიშო არენაზე ისე რომ მას აი ეს წარსულმა ტრამვამ არ შეაწყვეტა. კი ბატონო, ეს შეიძლება იყოს სამოყვარულო სპორტი, თუნდაც თხილამურები, სრიალი უყვარდეს, პადელი ან პროფესიონალური სპორტი და სრულ დატვირთვას დაუბრუნდეს. ძირითადად 90% რანაირი ტრამვაც არ უნდა იყოს და როგორი დაზიანებაც არ უნდა იყოს დღეს. ძალიან საინტერესოა უკვე ეს თანამედროვე მიდგომები და ალბათ თანამედროვე ტექნოლოგიაც ასევე. თუმცა აი სანამ კიდევ გადავალთ მინდა რომ აი ექიმი რეაბილიტოლოგი, ანუ ძალიან ბევრი განსხვავებაა თქვენთან, ხო? არის ოსტეოპატი, ფიზიოთერაპევტი. რა განსხვავება არის, ანუ ფიზიოთერაპევტი და რეაბილიტოლოგი ერთი და იგივე ადამიანია?
იცით რა არის შესაძლებელია ესე რომ ერთი და იგივე ადამიანი იყოს, მაგრამ არის რომ აი ექიმი რეაბილიტოლოგი, რომელსაც შეუძლია იყოს მაგალითად გუნდში, ან ნაკრებში მთავარი ექიმი, რომელმაც დანიშნოს მკურნალობა, მიიღოს პაციენტი, დანიშნოს კვლევები, გამოწეროს წამლები ასე შემდეგ და არის ფიზიოთერაპევტი, რომელიც მე ამ დანიშნულ მკურნალობას ასრულებს და მიყვება. ნუ პაციენტი მე სულ მაგასთან არის, თუ არ არის საჭირო რომ ჩაერთოს ისე მთავარი რეაბილიტოლოგი ან ექიმი რეაბილიტოლოგი, რომ რაღაც დაამატოს ან ამოიღოს, მაგრამ ძირითადად მე ფიზიოთერაპევტი აგრძელებს მუშაობას. ეხლა შენ რა სქემაც მითხარი, ინგლისში მაგას აკეთებს ოსტეოპატი, ანუ ოსტეოპატი გეგმავს. კი ბატონო. მაშინ ესე იყო, ის გიგეგმავდა რაღაცა მკურნალობის მიმართულებას და მე გადადიოდი ან ფიზიოთერაპევტთან, physician, ხო, ესე ფიზიოთერაპევტთან ან რეაბილიტოლოგთან, რეაბილიტოლოგი ესე ტერმინი არ არსებობდა, ხო, ფიზიოთერაპევტთან გადადიოდი და მაშინ რა სხვაობა აი ამ ოსტეოპატსა და ექიმ რეაბილიტოლოგს შორის? ეს არის ოსტეოპატი პირადად მუშაობს უფრო პაციენტთან, პირადად აკეთებს, თვითონ იღებს ძალიან ბევრ გადაწყვეტილებას, რა მომენტში ის ხელით მიუდგეს მანიპულაციას, რა ვარჯიში ჩართოს, რა ვარჯიში ამოიღოს. თარჩი ახლა ექიმ რეაბილიტოლოგს ის უბრალოდ დიაგნოზს სვავს, ამ დიაგნოზის მიხედვით გეუბნება რომ და ის არის საჭირო და ის მე უკვე ესე აღარ ერევა არა პირადად მე უკვე აგზელებ მკურნალობას თერაპევტი მესმის სამწუხაროდ საქართველოში არ ყავს ხო ოსტეოპატები ხო ესე მე პირადად სიმართლე გითხრათ არ გამიგია საერთოდ საქართველოში ფიზიოთერაპევტიც და რეაბილიტოლოგი ძალიან ახალი ცნებაა და ჯერჯერობით ხალხი ეხლა ნელ-ნელა იგებს და იგებს უფრო რაც უფრო სპორტული აქტივობა ხალხში ესე რომ ვთქვათ უფრო გამძაფრ და აქამდე არ იყო ეს რაც უფრო მეტად დაიტვირთა ხალხი ნუ დღესდღეობით აი პადელი ძალიან პოპულარული არის მაგალითად ესე მოყვარულებში არის სპორტსმენებში ჩოგბურთიც და აი ამის და მიუხედავად რომ ეს ტრამვები ბევრი და ბევრი წამოვიდა ეს ფიზიოთერაპიაც უფრო მეტად გაიგო ხალხმა და ნელ-ნელა ესე რომ ვთქვათ ვითარდება უფრო და უფრო პოპულარული ხდება რა პადელი ახსენე და წამოსული ტრამვები ახსენე რაც შეეხება აი პადელის ტრამვებს ეს მე წარმომიდგენია რომ არის ძალიან ხშირი მუხლის ტრამვა, იმიტომ რომ სწრაფი მანევრირება გიწევს რაღაც შეტრიალება, შემოტრიალება და მაჯის ტრამვა, იმიტომ რომ ნუ მაჯაში სიმართლე გითხრათ მაჯაზე მეტად მხარი. მხარი, ხო? ხსახსარი, კი ბატონო. თქვენ სახსარი უფრო კომპლექსური სახსარია და უფრო ხშირად მოდი პადელის იმიტომ ახსენე რომ ამ ბოლო დროს აი ეს ასე ვთქვათ არასპორტული სპორტსმენები ყველაზე მეტი ტრამვა ეგ არის ან თხილამური. და ამ ბოლოს პადელი ძალიან წამოვიდა რა და მოკლედ უფრო მეტად არის ხოლმე მუხლი და მხარი. მუხლის ისეთი საკმაოდ ძლიერი დაზიანებები და იმიტომ რომ ეს გადატვირთვისგან როცა მაგალითად მხარს ესეთი დატვირთვა არ მიუღია ესეთი ინტენსიური თავიდან რო იწყება ძალიან პატარა ტკივილებით და ძალიან მცირე ისეთი აი დისკომფორტებით. რადგან ეხლა როცა ადამიანი აქტიურია და მოწონს და უნდა თამაში სიკლი აჩქარდება და გაუვლის. კი ბატონო არ ჩერდება და თან თავიდან როგორც კი გახურდება უვლის. და ის შემდგომ უკვე როცა ძლიერ ტკივილში გადადის და ეს არც გახურებულზე და უკვე წამალი ჭირდება ან იმსი ან ასე შემდეგ მე უკვე ნუ მოდიან ჩვენთან და კი ბატონო. აი რო თქვი რომ ხალხმა ახალი მცნება რეაბილიტოლოგი და ფიზიოთერაპევტი დღემდე მაგალითად ადამიანებში ფიზიოთერაპია აღიქმება აი სხივებ და დასხივება და დენის რაღაცა პატარა ისინი რო არის ხო მასტიმულირებელი რაღაცაები რა აი ეგონია ხალხს ფიზიოთერაპია და იდეაში ფიზიოთერაპევტი ანუ მე ესე წარმომიდგენია რომ როდესაც სახსარია დაზიანებული იმ სახსარს ისევ მოძრაობით და იმ გარშემო სტაბილიზატორი კუნთების ვარჯიშით უნდა აღდგენა ხო და მოახსნა შესაბამისად იცით როგორ არის აი ეგრე წარმოუდგენია ხალხს და ჩვენთანაც რომ მოდიან ხოლმე განსაკუთრებით ვინც ესე სპორტსმენი არ არის და არ უვარჯიში არასდროს და თუ რაიმე ესე ტრავმა მიიღო ძალიან უჭირს რომ უნდა ივარჯიშოს ვავარჯიშოთ აი ჩვენ შემთხვევაში ესეთი სისტემა გვაქვს ჩვენ რომ ეს სხივები და ელექტროსტიმულაცია ულტრაბგერა ტეკარი არის დამხმარე საშუალება რომელიც თავიდან გვეხმარება რომ ის მწვავიანთება და ტკივილიც არის ჩავაკროთ თავარი მკურნალობა არის სწორად დაგეგმილი ვარჯიშები დინამიური გაწელვები და ეს ნელ-ნელა მომზადება სახსრის იმისთვის რომ იმან მე იმ დატვირთვას ისევ გაუძლოს და მოყვებიან მე იმიტომ რომ ეწარმენია ექიმთან აი თქვენ შენ ხო იმისთვის ხარ ექიმი და ანუ ტიპი როცა ექიმთან მიდის всё გონია რომ ის რაღაცას გამოუწერს და უკომფორტულესად ეს მორჩება და ის რომ უწერს რომ შენ ივარჯიშეო კი ბატონო ძალიან უჭირთ მაგის რა ხმა
სულ აქვთ კითხვა არ ვაი რამე წამალი არ არის რომ დავლიო და გამიაროს კი ბატონო ეგ და ამდენი რომ მევარჯიშა სპორტსმენი ვიქნებოდი და ასე შემდეგ არა და რეალურად ეგეთი დატვირთული ვარჯიშები არ აქვთ ანუ ძალიან ზოგადი არის ესე რომ ვთქვათ ესე ფიზიოთერაპია კი არის ყველაფრის პროტოკოლები ყველა ტრამვის მაგრამ ვერ მიუდგები ადამიანს რომელიც არის პროფესიონალი სპორტსმენი და იგივენაირად ვერ დატვირთავ და ისე მაგალითად ჩვეულებრივ ადამიანს რა იმათ ცოტა ნაკლებად ვტვირთავ ვამზადებთ იმისთვის რასაც ის ყოველდღიურ ცხოვრებაში დაჭირდება და ნუ იმ სპორტსმენს უფრო მეტად რა მაგრამ ნუ შეჯამება ეს მაინც ბევრი არის რა თქმა უნდა მაგრამ შეჯამება არის ის რომ რეალურად სახსარს შველის მოძრაობა რა თქმა უნდა სახსარი იმკურნება მოძრაობით და გახსნით კი ბატონო თავის დინამიური გაწევა აი ადრე თუ იყო ხოლმე მაგალითად პროტოკოლები წინაჯვარედინიოგზე მენისკზე ან მაგალითად ნებისმიერ სახსრის მოტეხილობაზე რომ იმობილიზაცია 3 თვე და 4 თვე და მე ის სახსარი გაყინული იყო და ან ამოძრავდებოდა ან არა ეხა მაქსიმალურად შემცირდა იმობილიზაციის დრო და როგორც კი საშუალება გვეძლევა ეგრევე ვიწყებთ ხელით სახსრის დამუშავებას, პასიური დამუშავებას მობილობაზე და ვთავთ ეგრევე პასიური დამუშავება მოდი ახსენეთ როგორი არის. პასიური დამუშავება არის, როდესაც აი მაგალითად გაკეთდა ხრის ამოვარდნილობის შემდეგ ბანკარდის ტიპის ოპერაცია. მაგ დროს 4-დან მე ძალიან ბევრი უცხო სიტუაცია და ხე ეგეც უნდა კითხო. ეს ოპერაციის ტიპი არის ბანკარდის ტიპის ოპერაცია ოტატორების აღდგენა და ლაბრუმის გაკერვა. მაგ შემთხვევაში ფიქსაცია არის აი ესეთ მდგომარეობაში 4-დან 6 კვირამდე რომ თავიდან ის შეხურცდეს კარგად, მე რო იხსნება ცოტათი დაყვის პრობლემაც არის გაშლის და პლუს ნუ ხელს ვერ ამოძრავებს. ესეთ შემთხვევაში კუნთებით საკმაოდ დასუსტებული არის. ამ დროს და თავისით რომცეთ სადოს ვერ აწევს. და ძალიან როიწვალოს კიდე წავანთებითი პროცესით კივილები და ესე ვთქვათ უკან დავბრუნდებით. მაგ შემთხვევაში ჩვენ ვიწყებთ ხოლმე რეაბილიტაციას პასიური ხელის დამუშავებით, ვაკეთებთ მცირე მასას რომ სისხლი ამოძრავდეს და შევიდეს სახსარში და პლუს ჩვენით ვიწყებთ მობილობას, ვაწევინებთ ხელს გვერდზე, უკან, წინ, როტაციულ მცირე მოძრაობებს ვაკეთებინებთ ესე და მაგ შემთხვევაში მოკლედ ეგ არის პასიური დამუშავება კი ბატონო. გასაგები. აი წეღან რომ რაღაცა ცოტა დაგახტუნავებ თემებზე, მაგრამ აი წეღან რომ მითხარი პადელზე დაიწყეს ძალიან ბევრმა მოყვარულმა ადამიანმა ვარჯიში, ხო? ზოგადად რამშობლად მოყვარული არის თუ პროფესიონალი სპორტსმენია, ის მოყვარული ზუსტად იგივენაირად ძალიან ხშირად იტვირთება ამ კონკრეტული სპორტით, ხო? აი როგორ ფიქრობ, არ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ნებისმიერ სპორტს თან ახლავს ფიზმომზადება. იმიტომ რომ სპორტსმენი თუ არ არის ფიზმომზადებაში ძლიერი, ის თავის პერფორმანსში არ ვარგა. ეხლა უშლის. აი როგორ ფიქრობ, აი მოყვარულები რომ ესე ძალიან ჩაერთნენ აი ამ სხვადასხვა თუნდაც თხილამურებში, თუნდაც პადელში ანუ არა სეზონზე თუნდაც სეზონზე რამდენად მნიშვნელოვანი არის ფიზმომზადება რომელიც გულისხმობს ჩვეულებრივ დიდ დარბაზში ვარჯიშებზე კუნთების ზოგად გაძლიერებას ძალიან მნიშვნელოვანი ეგ არის ჩვეულებრივად ტრამვის პრევენცია რა მაგით შეუძლიათ რომ ის ტრამვები რაც გქონიათ მაგალითად უკვე გადაიტანეს ან შეიძლება რომ აიკიდონ ეგ ტრამვები საერთოდ არ გქონდეთ როდესაც სწორად მომზადებ ორგანიზმს გაზდი კუნთურმასთან ოღონდ სწორად არ არის აუცილებელი მაგალითად პადელისთვის ძალიან დიდი კუნთები ქონდეს სწორად და ეს კუნთური მასა არის დამცველი არის სახსრის ანუ იოგები კი სახსარს აკავშირებს ერთმანეთთან და სტაბილიზაციასთვის არის მაგრამ კუნთური მასის გარეშე ის იოგი წყდება მაგიტო არის ამდენი ტრამვები რომ წყდება იოგები რომ კუნთური მასა ვერ ეხმარება და თელი დატვირთვა მიდის იოგზე და მე ხდება მის დაზიანება მომყეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგ იმიტომ რომ თუ ისინი შეძლებენ რომ მაგალითად აი ზამთარში არის თხილამურების სეზონი და 1-2 თვით ადრე დაიწყებენ ქვედატანის კარგად ვარჯიშს ცოტა წელის ვარჯიშს მოაძლიერებენ კვადრიცეპს მოაძლიერებენ თელი წელი მაგრამ შეიძლება მაგრამ არის ზოგი რომ არ შეუძლია ეს დიდი ხანი ვარჯიში რა და ურჩევნია რომ აი ცოტა მოემზადოს ესე აი 2-3 თვით ადრე საკმარისი იქნება რომ მე უკვე ბევრად მანევრირებაშიც და უფრო მეცად შეძლებენ და უფრო მეტად ისიამოვნებენ იმიტომ რომ რესურსი მეტი ექნება რა თქმა უნდა კი ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ნებისმიერ სპორტს როცა მოყვარულის დონეზეც მიყვები ყველას სჭირდება ფიზმომზადება რა ისევე როგორც სპორტსმენებს მინდა განვასხვაოთ მე არ ვიცი თუ არა მაგრამ მაქვს ბლოგი ინსტაგრამზე სოციალში ძალიან აქტიური ვარ და ნუ აი დღეს განმავლობაში აურაცხელი კითხვები შემოდის შესაბამისად აქედან 90% არის დაშლილი გუგუები სხვადასხვა ტრამვებით და როგორც წესი აი ყველა ამბობს რომ აი ეს ტრამვა მქონდა მივედი მას რა ქვია ტრავმატოლოგთან დავუშვათ წელი ამტკივდა მივედი ნეიროპათოლოგთან აი რამდენად კავშირში არის ტრამვა თუნდაც წელის თუნდაც როდესაც ნერვი გაგეჭედება აი აქ თიაქართან იქნება პროტრუზიასთან იქნება თუ შეიძლება ეს ორივე არ იყოს მაგრამ მაინც გაიჭედოს ხო
აი რამდენად სწორად მინდა რომ გადავამისამართოთ ეს ხალხი როდის სად რას მიმართოთ. კი ბატონო, ანუ პირდაპირ კავშირში არის პირველ რიგში ვიტყვი რომ მაგალითად აი ხერხემლის თემას რო შევეხოთ. არის თიაქარი და ხდება ნევროზე ზეწოლა. აუცილებელი არის მაგ დროს პირველ რიგში გაიაროს კონსულტაცია ექიმთან, რომელ ექიმთან? ნევროლოგთან, ნევროპათოლოგთან, ვერტებროლოგთან, ასე შემდეგ, რომელიც ანუ შესაძლებელია რომ საჭირო იყოს ჩართვა, თუ ეს ტკივილი დიდი ხანი გრძელდება და იქ ართებითი პროცესი არის ნერვზე და ასე შემდეგ, ჩართვა იყოს თავიდან მედიკამენტების, რომელიც დავარტყამთ ესე რომ ვთქვათ ამ ანთებით პროცესს და მოვკლოთ. მაგრამ ეს არ ნიშნავს განკურნებას, ის თიაქარი არსად არ მიდის. მაგ შემთხვევაში მე უკვე გადმოდიან ჩვენთან ფიზიოთერაპევტებთან რეაბილიტაციაზე, სადაც ჩვენ ვიწყებთ თერაპიას თავიდან უფრო მეტად სხივებით და ელექტროსტიმულაციით და შემდგომ უკვე ვაგრძელებთ გაწელვებით, დინამიური გაწელვებით და სწორი ვარჯიშებით, რადგანაც ვაძლიერებთ დუნდულას, ხერხემლის და წინ ესე ვთქვათ ქორსასაც ეძახიან და წინ შედარებას წუნთებს. და იცი რა მაინტერესებს, ანუ თიაქრის შემთხვევაში ყველა ვარიანტი უნდა წავიდეს ჯერ ვერტებროლოგთან. ნერვთან არის შეხება და საკმაოდ ესე ვთქვათ სერიოზული ტრავმა არის და უნდა გამოირიცხოს იქ პირველ რიგში რაზომისა, საით არის ეს თიაქარი გადახრილი, რამოდენიმე მხარე არსებობს, საიდანაც შეიძლება გადაიხაროს, რამდენად აკეთებს ნერვზე ზეწოლას, მან ტკივილზე მეტად კიდე მნიშვნელოვანი არის გაბუჟება. თუ მაგალითად გადმოსული არის აი წელის თიაქრის შემთხვევაში გაბუჟება ფეხზე და ფეხის კუნთებზე და ეს გაბუჟება არ გადის მიუხედავად იმისა ტკივილი შეიძლება ერთ დღე არ ქონდეს, მეორე დღეს ქონდეს. როცა გადაწყვეტავს უკვე ექიმი რომ ეს ოპერაცია ჯერჯერობით არ ჭირდება და დღესდღეობით ძირითადად ისეთი ნეიროქირურგები ყავს რომ მაქსიმალურად თავს იკავებენ თიაქრის ოპერაციისგან თუ რაღაც ისეთი შედეგი არ არის. მე აქ შემთხვევაში მე გადმოდიან ჩვენთან და ჩვენ ვიწყებთ მაგის მკურნალობას და არა მარტო მკურნალობას, აი ცხოვრების ესე ვთქვათ გარკვეული უნარების შეცვლას. რაც აი შეეხება დიდი ხანი თუ საოფისე სამსახური აქვს, დიდი ხანი ჯდომა, ცოტა გარკვეულ სხვა პოზაში, პატარ-პატარა ვარჯიშები როგორ ჩართოს, ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ადამიანს დაახლოებით 14-15 საათი უწევდა მუშაობა და შევუქმნით შევთავაზეთ, რომ გაეკეთებინა დასადგომი დესკი. და სულ იცვლიდა პოზიციას და აქედან გამომდინარე, ბევრად კი ბატონო მოიხსნა ბევრად ტკივილები. ძალიან კაი იდეა არის ეგ იდეაში, ძალიან ჩვენ გვეუბნებით ხოლმე რომ ყოველ საათში ერთხელ ადექი და 1-10 ჩაჯდომა რო გააკეთო, უკვე დაგიცავს მაგისგან. მაგისა, ესე ვთქვათ, პრობლემა არავის არ აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ანავიწყდება თან და ყურადღებას არ აქცევენ და კიდე მთავარი პრობლემა რაც არის ხოლმე რომ როგორც კი გაუვლით, ავიწყდებათ აბსოლუტურად ყველაფერი და დაახლოებით ერთი თვე შველით, მაგრამ მე ისევ ტკივილები იწება. რა თქმა უნდა, კი ეგ სულ. იცი მე სულ ვამბობ, რომ ერთხელ თუ აქტივდა წელი ეგ სულ არის რა და ანუ როგორც უმოძრაობას მიიღებს ხეული, ეგრევე დაგარტყავს. არ არსებობს. მაშინ რა მითხარი, ციგილა როდის უნდა მივიდეს პაციენტი ტრავმატოლოგთან. ტრავმატოლოგია მე მგონია რომ მოტეხილობას მკურნალობს ხოლმე. ან თუ მოტეხილი მაქვს, მაშინ მივიდივარ ტრავმატოლოგთან. არა, მარტო მაგ შემთხვევაში არა, მაგალითად გაწყვეტილი კუნთი. ამოვარდნილი მხარი, მაჯა ამოვარდნილი, ან დაზიანება თუნდაც ნებისმიერ სახსარზე იოგების რა. რომელიც იცის როგორ არის იმ მომენტში არის მტკივნეული და ეს იოგის დაზიანება ძალიან ისეჟღერს ზოგისთვის მარტივად, მაგრამ რეალურად მოტეხილობაზე ბევრად ცუდია რა, ხო, მოტეხილობაზე ბევრად რთული ამბავია. რა აუხსნათ, ბარემ რატო არის რთული? მოკლედ იოგები მონაწილეობს სახსრების ერთმანეთთან დაკავშირებაში. ძვალი როცა გატყდება, ის ძვალი შეხორცდება და იმას ისეთი ანუ ფუნქცია ძვალს არ აქვს მოძრაობითი. იმას აქვს უფრო საყრდენი ფუნქცია. იოგს აქვს უფრო დამჭერი არის სახსრის და მოძრაობაში შედის. დაზიანება და გაწყვეტის შემდეგ თუნდაც ოპერაციაც რო გაკეთდეს, ის მერე არის გახისტებული. დაპატარავებული და ის ფუნქცია აქვს დაკარგული და იმის აღდგენა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება სამუდამოდ ვერ აღდგეს მე რთული კი ბატონო. რთული, იმიტომ რომ სისხლით არ მარაგდება, ხო? სისხლითაც არ მარაგდება და კვებავი რაც არის იდეაში არ მარაგდება სისხლით. დიდი სისხლის მომარაგება არ აქვს და აღდგენა როგორც კუნთს ეგრე არ შეუძლია იქს რა. ძირითად შემთხვევაში ჭირდება ხოლმე ოპერაციული ჩარევა. და მაგის შემდეგ აუცილებლად მობილიზაციაში არის რომ თავიდან ის ნაკლებიაც დადებულია და რაც აღდგენილი არის რომ შეხორცება დაიწყოს და მერე აუცილებელია უკვე სწორი ფიზიოთერაპია რომ ის ბოლომდე მისი ფუნქცია აღდგეს. ევროპაშიც ეგ პრაქტიკა არის და ამერიკაშიც რომ თუ რაიმე ისეთი არ მოხდა, აი რაც გვიწევენ გატეხვა ან გაგლეჯვა ან გაწყვეტა, მაგ შემთხვევაში ძირითადად პირდაპირ მოდიან ფიზიოთერაპევტი. თუ
თუ მაგალითად ფიზიოთერაპიამ არ გაამართლა და იმ ადამიანს მაინც დაჭირდა საოპერაციო ჩარევა. ძალიან ისეთი დანერგილი პრაქტიკა არის პრეჰაბი, რომ მაგალითად ამზადებ შენი ისედაც რომ დაზიანდა მაგალითად რაიმე სახსარი და სანამ ოპერაციას გაიკეთებ, ამზადებ ოპერაციისთვის, იმიტომ რომ ოპერაციის შემდგომ კონტური მასა რომ მზად არის, უფრო მარტივადაც გადის მერე უკვე რეაბილიტაციას რა. ასე რომ შესაძლებელია რომ პირველ რიგში ფიზიოთერაპევტთან მივიდეთ. ეგ მინდოდა მაგეთ მინდოდა იდეაში. ესე იგი, კი ბატონო, ეხლა მინდა რომ ნელ-ნელა რაღაცა ისეთი პოპულარულ ტრავმებს მივყვეთ, რაც ჩემთან ძალიან ხშირი არის მომართვიანობა და დარწმუნებული ვარ თქვენთანაც. აი თუნდაც ჯერ პადელიდან რომ დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველაზე მოდაში ეხლა არის პადელი. აი ამ მხრის, ვთქვით რომ ფიზიომზადება აუცილებელია და ეს ადამიანები თუ ქვიათ რომ ისინი არიან მოყვარული პადელის მოთამაშეები, ეს იმას ნიშნავს, რომ პარალელურად ან დარბაზში, ან სახლში აუცილებლად უნდა აკეთონ ეს ზოგადი ფიზმომზადების ვარჯიშები, ანუ ზოგადი ფიზკულტურა, ასე ვთქვათ. ხო. ნუ ეს თალსახა არის, მაგრამ ამას გარდა, როდესაც უკვე მოდის თქვენთან ტრავმით ადამიანი, როგორც ყველაზე ხშირი მუხლში, ანუ ამოვარდა, იმიტომ რომ წარმოგიდგენია მანევრირება არის შესაბამისად, აი ფიქსაციის მომენტი, უბრალოდ სახსარის სტაბილურობის მომენტი წარმომიდგენია ყველაზე მათ რა, ხშირი პრობლემათ ალბათ, ხო? სტაბილიზაცია რა. წინა ჯვარედინიოგის გაწყვეტა რა, ყველაზე დაზიანება ან გაწყვეტა, რომელიც იწვევს მუხლის ყველაზე ძლიერად არასტაბილურობას. მოიცა ყველაზე ექსტრემალურად არ დავიწყოთ ჯერ. ყველაზე ხშირი ტრავმები, ანუ იმინა გაწყვეტილებით მოდიან ხოლმე უკვე? დაზიანებული გაწყვეტილი და ყველაზე ხშირი ტრავმა არის ჩვენთან საქართველოში დღესდღეობით წინა ჯვარედინი. მაშინ მოდი აგვიხსენი რა არის ეს წინა ჯვარედინი? ოღონდ აი ჩათვალე რომ კამერის უკან ჩემი ჩათვლით აი 10 წლის ბავშვი რომელსაც აუხსნი ლაითი ანატომია გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ რო კარგად მივხვდეთ რაში არის საქმე, უნდა ვიცოდეთ რაღაცა პატარა სტრუქტურაც, ხო? აი თუ შეგიძლია რომ აგვიხსნა რას იჭერს ეს ჯვარედინები, წინა ჯვარედინი, რაში იხმარება მუხლს, საით არის ტკივილი, ანუ შეგრძნებადობის ამბავში, სად ვეძებოთ, ჯვარედინია თუ არა? და როგორი სიმპტომატიზაცია აქვს, ასე ვთქვათ. წინა ჯვარედინი იოგი მდებარეობს ზუსტად ბარძაყის როგსა და დიდი წვივის როგს შორის, რომელიც აი ესე ვთქვათ, მუხლი წარმოიდგინეთ. აი მუხლი. ხო, მაგრამ ეს მუხლი ერთდება, ნახეთ, ქვედა ძვალი და ზედა ბარძაყის ძვალი, რომელიც ერთმანეთზე ედება. ეს ორი ერთმანეთთან დაკავშირებული არის წინა ჯვარედინი, ოგით რომელიც აი ეს გამოდის, ესე აუხსნახელები. ხო, კი. რომელიც აი ეს გამოდის ბარძაყის ძვლიდან და მაგდება დიდი წვივის ძვალში და უკანა მაგიტო ქვია ჯვარედინი. წინა არის და უკანა, ესე რომ ვთქვათ. უკანა ჯვარედინი ოგით. წინა ჯვარედინი ოგი პასუხისმგებელი არის წინა უჯრაზე, წინ ვარდება აი ესეთი ფუნქცია, ესეთი ლახმანის ტესტი არსებობს, რომელიც მაგალითად სანამ MRI გაკეთდება, მოწმდება, კაჩავს ეს ექიმი და თუ გამოვიდა და დიდი ის ანახა უჯრა, ესე იგი გაწყვეტილია დაზიანებული. უკანა ჯვარედინი პასუხისმგებელია უკანაზე. უკანას ტრავმა უფრო იშვიათი არის. აი მაგალითად სპორტსმენებს არა, უფრო მეტად უზიანდებათ ქართულის მოსაყვავებს. ხო. ბევრი ანუ დახტომა მუხლებზე ვისაც უწევს და აი ამ დარტყმას წვივი როცა იღებს, მაგ დროს ზიანდება ხოლმე უკანა ჯვარედინი. წინა ჯვარედინი უფრო ხშირი არის და თითქმის ყველა სპორტში განსაკუთრებით ფეხბურთი, კალათბურთი, რაგბი. ყველგან წინა ჯვარედინი. წინა ჯვარედინი იოგი ერთ-ერთი ყველაზე რთული ტრავმაა და ყველაზე ხშირი. და რა იწვევს მაგ ტრავმას? გადატვირთვა, გადაღლა. შეიძლება ითქვას, რომ უცაბედი მანევრირება? აი რესკი შეტრიალებები? იცი რა არის უცაბედი მანევრირება სპორტსმენს აუცილებლად გიწევს რა, მაგისგან თავს ვერ დაიხმაურება. მოყვარულებზე ვარ ლაპარაკი. თუნდაც მოყვარული, როდესაც თამაშობ პადელს აუცილებლად გიწევს, იწევს, უბრალოდ გიწევს, მაგრამ ხდება მაგ დროს, ანუ პირველ რიგში ზიანდება როტაციული მოძრაობით წინა ჯვარედინი. ანუ როტაციული არის ეს მანევრირება, რო შეტრიალება. აი ესეთი მოტრიალება, კი ბატონო. შეიძლება ეს იყოს იმპაქტისგან, ანუ ვიღაცა მაგალითად მოგარტყას შემოარელოდები, შეიძლება იყოს უბრალოდ აი გადაღლილი არის სახსარი და საერთოდ წინა ჯვარედინის ესეთ ტკივილი თვითონ არა აქვს, რაც უნდა ესეთი დაჭიმული იყოს შენი ტკივილს ვერ გძნობ. და უბრალოდ აი ძალიან მარტივი მოძრაობით შეიძლება გაგიტყოს, რომ საერთოდ არ ელოდები და დაგიზიანდეს რა. აი, მაშინ როგორ დავიცვა, რომ მე მანევრისთვის მზად ვიყო? რა არის ყველაზე კარგი ვარჯიში, რომ მუხლი მოვამზადო მანევრისთვის? მოძლიერება ამ კვადრიცეპსის, სამწნიგის და დუნდულაკუნთების და სტაბილიზაციის ვარჯიშები. მაგალითად, ბოსუს
ბურთზე, ბალანს ბოლზე, ცოტა უხერხული მოძრაობები და ნელა გაკეთება, მაგალითად არდიელები რო გააკეთო ბოსუზე ან ბალანსზე. მოიცახეთ გადავთარგმნოთ. ესე იგი, ბოსუ არის მეგობრებო, ქვემოთ რო ბრტყელია და ზემოდან სიმრგვალე ბურთი რო აქვს. აი ზემოდან დავდგეთ თუ ქვემოდან დავდგეთ, ანუ მრგვალზე და თუ ნებისმიერი არასტაბილური surface. ბრტყელზე უფრო მარტივი არის, ამობრუნებულზე მრგვალზე უფრო ხორცული არის. ანუ ბურთის მხარე რო ქვემოთ იდგეს და ზემოთ რო დავდგეთ ჩვენ. კი ბატონო, მაგრამ აი ის როგორ არის სანამ აქამდე მივალთ კიდე არის უფრო მარტივი ბალანსები რომ მაგითი დავიწყოთ მაგალითად და მე უკვე მაგაზე ბალანსის ვარჯიშები და სტაბილიზაცია. ნებისმიერი არასტაბილური სიბრტყე რაზეც დავდგებით, ეგ უკვე ჩვენ გვექმნის ბალანსის უბრალოდ აძლიერებს სტაბილიზატორ კუნთებს, ხო? კი ბატონო, ამზადებს იმ უხერხული მოძრაობისთვის. ეს ძალიან კარგი მინიშნება იყო, რომ ანუ აი ესეთ ადამიანებს დავშოთ ანუ აი ეს როტაციული სპორტისთვის მოვამზადოთ სხეული. რაც შეეხება, როდესაც უკვე დაზიანება არის. აი დაზიანებები როგორი სტადიების არის აი ამ ჯვარედინების? არის ეგრევე გაწყვეტამდე სანამ ივალთ დაზიანებაც მოქმედებს აუშვათ ტკივილის ამბავში? კი ბატონო, ნუ საერთოდ იმ მომენტში ძალიან ტკივნეული არის, იმ მომენტში დაზიანების მომენტში საკმაოდ ტკივნეული არის. სადგმობენ ტკივილს ხო არა აქვს? ანუ მთლიანი და ვერ განასხვავებ, გვერდი არის, შუაში არის და საკმაოდ ძლიერი ტკივილი აქვს, საკმაოდ იმ მომენტში. ნუ მალევე გადის, მაგრამ ნუ იმ მომენტში ძალიან ძლიერი ტკივილი აქვს. დაზიანებები განსხვავდება ხარისხების მიხედვით, არის პირველი. მაგრამ ბოდიში ჩაგეკითხები, როდესაც ეს ძლიერი ტკივილი გაივლის, კოჭლობს ადამიანი? იცით როგორ არის? დადგმის დროს ტკივა? ძირითადად, როდესაც ეგ ძლიერი როტაციას აკეთებს მუხლი და წინაჯვარედინი მაგალითად ავიღოთ რომ ბოლომდე გაწყდა. მაგ შემთხვევაში ძალიან ხშირად ხდება ხოლმე მენისკების დაზიანებაც და ასევე ხდება ხოლმე ბარძაყისწვლის კონტუზიო დაზიანება, ანუ დარტყმითი დაზიანება. როდესაც ძვალი ჩუპდება და უფრო მაგის ტკივილები აქვთ ვიდრე წინაჯვარედინის ტკივილი შემდგომ. თუ მაგალითად ეს სისტემატურად არ დაზიანდა, მაშინ აიც როგორ არის ისეთი პაციენტი წყოლია, რომელმაც დაიზიანა საკმაოდ ძლიერად, მაგრამ სრიალის დროს, მაგრამ ჩამოსრიალდა და ადგა 2 წუთში, ჩამოვიდა ბოლომდე, უბრალოდ მე აღარ უსრიალია, იმიტომ რომ ძალიან შეუშუპდა რა ფეხი. მაგრამ ნუ მოყვება ხოლმე ტკივილები შემდგომ სიარულზეც მოყვება, შუპდება აუცილებლად ძირითადად 90% ანუ მაგითი ხვდები, რომ მუხლი შუპდება, გაწყვეტილს მაგითი ხვდებით? არა მარტო მაგითი ესე უბრალოდ აი იცით როგორ არის რახან მუხლი შეშუპდა და სითხე ჩადგა ესე იგი რაღაც დაზიანდა რა აუცილებლად და მაგ შემთხვევაში მოკლედ აუცილებელია რომ ცოტა მოავიდო დატვირთვას სიარულს ან ეცერად ჩაგიკითხე იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა რაღაც ძალიან ძლიერ ტკივილი იგრძნოს მაგრამ რადგან გადაუარა დაიგიდოს რა ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა ეგეთი ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა ეგეთი და იმიტომ რომ შეიძლება არ შეუშუპდეს ხო შეიძლება ძვალმა დარტყმითის არ მიიღოს უბრალოდ მანევრი მოხდა კი ბატონო ანუ ერთი დღე გავუსიუდეს სახსარი სუბუქად გასიებული იყოს გადაუაროს ყოველდღიურად სიარულში და ცხოვრებაში არ შეაწუხოს მაგრამ ერთი მანევრი როცა ჯვარედინი დაზიანებულია და უკვე არასტაბილურია მუხლი ესე აი სრულად გაწყვეტილ ჯვარედინზე შეიძლება პირდაპირ მიმართულებითაც სპრინტი გააკეთო ისე რომ არ გიტყოს ხო მაგრამ ანუ მოტრიალება უნდა ცოტა და გამოვარდება მუხლი ეგრევე და აი ერთი მერე მანევრი და მერე კიდე რო ჩაიკეცება მერე იწყებს უკვე რომ აი რაღაცა ხდება ისე ვერ არის და უნდა ასე რომ როდესაც ესეთი sharp აი ძალიან ისეთი ტკივილი არის ყოველთვის ჯობია რომ გადაამოწმონ ჯვარედინი კი ბატონო და კიდე რა არის ხოლმე მაგ დროს ისეთი მომენტი რომ მიდიან მაგალითად როცა მიდიან ექიმთან იკეთებენ ხოლმე მხოლოდ რენტგენს რენტგენზე ძვალი ჩანს მხოლოდ იქ არ ჩანს რბილი ქსოვილები და იქ რენტგენზე თუ არაფერი არ არის ესე ვთქვა წადი დაასვენე ყინული დაიდე და ერთ კვირაში იარე და არაფერი. მოკლედ აუცილებელია ხოლმე MRI რა, მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია ერთიც ხდება ყველაზე კარგად დიაგნოზის დასმა. ეხლა მივადექით მაშინ კარგად ჩავშალოთ მოკლედ. გაწყვეტილებს ან დაზიანებული შესაძლებელი აღდგეს ისე რომ ვარჯიშებით, გაწყვეტილს უეჭველი ჭირდება ოპერაცია. კი, გაწყვეტილს აუცილებლად ჭირდება ოპერაცია, რაც შეეხება დაზიანებულს. დაზიანებული ძალიან ბევრ ამაზეა დამოკიდებული. თუნდაც ადამიანის შემართებაზე, როგორი ფსიქოლოგიურად, როგორი ძლიერი ადამიანია. რანაირი იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაგალითად ისეთ შიშს იყიდებს და ის არ უნდა და ფიქრობს რომ აი მაინც დაზიანდა, შეიძლება ბოლომდე გაწყდეს და ბარემ გავიკეთებ. არის ადამიანი რომელიც ვწდი და ამას ვარჯიშით კუნთებს გავაძლიერებ. და ისე რომ თქვა დაუბრუნდები სპორტში არ მჭირდება ჯერჯერობით რა. და დამოკიდებულია ესევე ადამიანის აღნაგობაზე. ზოგს ბუნებრივად იმხელა ფეხები აქვს და ისეთი კუნთები აქვს რა ქვედაკიდურებზე, რომ აი ეს ნახევრად დაზიანებას რო ვთქვა, აი ნახევრად გაწყვეტილი ჯვარედინი, დაზიანებული ჯვარედინის შემთხვევაშიც კი
სახსარი არ არის არასტაბილური რა. და ეგეთ შემთხვევაში ყოველთვის აი კლინიკურად თუ პაციენტს მუხლი სტაბილური აქვს და არ უყანყალებს ესე რომ ვთქვათ, ყოველთვის აუცილებელია რომ ცადოთ ფიზიოთერაპიით და რეაბილიტაციით დაბრუნება რა. იმიტომ რომ ოპერაციას ყოველთვის მოვასწრებ და ხო, და თან საკმაოდ ცოტა რთული ჩარევა არის რა და ყოველთვის ჯობია რომ თუ არასტაბილური არ არის ფეხი ესე რეაბილიტაციის ეცადოს და ვარჯიშებით დაბრუნდეს ნელ-ნელა სპორტში. ასე რომ ბარზაყის კუნთს მეგობრებო და ქალებო განსაკუთრებით კუნთების ვეჟინიათ და ბარზაყების გადება რომ უნდა გადიდდეს, იმიტომ რომ გჭირდებათ კუნთოვანი მასა გჭირდებათ, იმიტომ რომ აი მანევრისთვის დაიცვა. მარტო პადელი კი არა, ხო შეიძლება რაღაცა ცხოვრებაში მოგიწიოს რაღაცა უცებ, რაღაცა რეაქცია, რაღაცა გივარდება, ვიღაცა ვარდება უცები შეაშველები, მანევრზე შეიძლება რაღაცა უცაბედად სახსარი. ანუ როდესაც კუნთოვანი მასა არ არის, სახსარს რაღაცა დაემართოს. ძალიან ხშირი ყოფილა ეგეთი შემთხვევები, რომ უბრალოდ აი მეგობარმა დამიზახა, მოუტრიალდი და ჩავიკეცე. მეგრევე ჩაიკეცე, ხო. და სულ ტრამვა არ ქონია, უბრალოდ რაც არასდროს უვარჯიშია და ახლოს არ ყოფილა გავლილი ვარჯიშთან და ეს აი ელემენტარული მოძრაობებზე და სკამიდან წამოდგა სწრაფად და წვივი მოიტეხა. ხო. აი ეგეთი შემთხვევები ყოფილა რა. ნუ ეხა ეგ უკვე მან ოსტეოპოროზია მე მგონია რომ რაღაცა ძვლის გამოფიტვა არის და თემატიკა ძალიან დიდი ბევრი გამოკვლევა ჩაიტარა მე მაგ პაციენტმა და არსად არაფერი არ იყო. უბრალოდ მისი ცხოვრების წესი იყო მთელი დღე ოფისში ჯდომა და ჯანკ-ფუდი და არანაირი ვარჯიში. გამოფიტული გამოდის ზვალი. ეხა ოპერაციას რომ მივადგეთ. რამხელა მე ვიცი რომ ყველაზე ხანგრძლივი აღდგენა აქვს ჯვარედინი გაწყვეტილი ჯვარედინის ოპერაციის შემდეგ აღდგენას. სრული რეაბილიტაცია როცა ადამიანს შეუძლია დაუბრუნდეს, აი თუნდაც leg days რო დაუბრუნდეს. ფეხის დღეს რო დაუბრუნდეს. რამდენი არის აი ეს ოპერაციიდან სრულ აღდგენამდე? სიმართლე გითხრათ leg days ძალიან მალე უბრუნდებით დღეს ადრე იყო. რას ვამბიცი? აი ჩვეულებრივ ვარჯიში მაგალითად. მანამდე რასაც ვარჯიშობდა დაუშვათ. მოკლედ სრული რეაბილიტაცია წინაჯვარედინიოკის არის 9 თვიდან 1 წლამდე. ადრე იყო ხოლმე 6 თვიდან 9 თვამდე, მაგრამ იმდენი განმეორებითი შემთხვევა იყო რეციდივი, რომ ეს დრო გადაწიეს. დღეს ახლა არიან ვიღაცები, ვინც მაინც უნდათ და ცდილობენ, რომ აი მე მაგალითად 6 თვეზე დავაბრუნე, 7 თვეზე დავაბრუნე, მაგრამ აი ესე რომ ვთქვათ, ვინც არიან ვარსკვლავები სპორტში, მაგალითად ვანდაიკი კლეი ტომპსონი და ასე შემდეგ არავინ ერთ წელზე ნაკლებზე არ დაბრუნებულა, არავინ არ გარისკავს ამ ხელ ოპერაციის მერე რომ ესეთი ვარსკვლავი შევიდეს და კიდე გავლმეურდეს და კიდე ერთ წელი გავუწევს. და კიდევ ერთი ვიდეო ხო. ჩვენც ეგრე ვართ რომ მაგალითად 9-დან 9 თვიდან 1 წლამდე, 9 თვიდან 1 წლამდე იმიტომ ვიძახი რომ 9 თვიდან უკვე შესაძლებელია რომ სრული დატვირთვით დაბრუნდეს სპორტში, მაგრამ ძალიან ინდივიდუალური არის ყველა ადამიანი და ინდივიდუალურად ვდგებით ჩვენც და იქ უკვე შეგრძნებების დონეზე ძალიან ბევრი შიშები აქვს ამ ტრამვის მერე ძალიან ეშენია სპორტში დაბრუნება. ო, ნუ ეგ თითქმის ყველას აქვს რა. და გადადის მერე კომპენსაცია მეორე ფეხზე და ასე შემდეგ. ეგ ცალკე ამბავია რომ მეორე ჯვარედინის ძალიან ხშირად ხდება, იმიტომ რომ ამას ქვეცნობიერად გათიშული აქვს ხოლმე საერთოდ ეს. შეიძლება უკვე თამაშობდეს, შესული იყოს მოვიდანზე, მაგრამ იმ დონეზე იცავდეს ქვეცნობიერად თუ რაც ფიქრობდეს რომ აი ეს ესე რომ ვთქვათ muscle mind connection გათიშული იყოს რა და მაგ შემთხვევაში ეს მეორე ფეხის ზედმეტად იზრდება და მე მეორე ფეხზე წდება ხოლმე ჯვარედინი. მაგრამ 9 თვეს რომ ამბობ ხა არა ვიღო დავუშვათ სპორტსმენი და ავიღო ჩვეულებრივი ადამიანი რა. 9 თვის განმავლობაში ეს ყოველდღიურად არის დატვირთული სარეაბილიტაციო ტიპის ვარჯიშები თუ პროსტა ვარჯიში არ არის 9 თვის განმავლობაში? იცით როგორ არის? ეს მოდი ესე ვიზამ თავიდან მოყვები ესე ვთქვათ ქრონოლოგიას ამ რეაბილიტაციის პროტოკოლს. თავიდან იწყება რომ დაახლოებით 4-დან 6 კვირამდე გააჩნია იქ მინისკებით ჩათრეულია თუ არ არის და დაზიანებული არის თუ არა 4-დან 6 კვირამდე პაციენტს უკეთია ფიქსატორი. გრადუსებიანი ფიქსატორი, რომელიც თავიდან 0 გრადუსია და ნელ-ნელა ეს ფიქსატორი იწევა. მაგრამ ძირითადად მუხლის სახსარი ამ დროს იკეტება და უჭირთ ხოლმე პაციენტებს მუხრაც და გაშლაც. ჩვენთან დაახლოებით მოდიან ოპერაციიდან 2-დან 4 კვირამდე. გააჩნია ქირურგი როგორ გამოგუშვებს ჩვენთან. მაგის შემდეგ იწყება პირველი ეტაპი რეაბილიტაციის, სადაც ტარდება ელექტროსტიმულაცია, ხელით დამუშავება და პასიური ასევე რაც ეკონტროლებს რომ მუხლის მობილობა აღდგეს და მცირედი ვარჯიშები. ნელ-ნელა ვაყრევინებთ ყავარჯნებს, 6 კვირაზე ვხსნით ფიქსატორს და მაგის შემდეგ იწყება უკვე მეორე ეტაპი, როცა კონტური მასლა შემზადებული არის, სადაც იწყება უკვე ოღონდ თქვენი ვეწონით სკვათები, ლანჯები, ბალანსირებები, სტეპზე ასვლები, რასაც ნელ-ნელა ვართულებთ და ვაძლიერებთ და დაახლოებით ოპერაციიდან 2 თვე-ნახევარი, 3 თვე რო არის გასული, უკვე უშვებთ ჯიმში. იქაც უკვე უშვებთ ჩვენი პროტოკოლით, ნუ წელზევით რაც უნდა გააკეთოს, მაგრამ წელსქვევით ჩვენი ვარჯიშებით უშვებთ და თვეში ერთხელ მოდიან შემოწმებაზე. 4 თვის მერე ოპერაციიდან ძუნძულს ვაწყებინებთ, ოღონდ აუცილებლად კუნთი თანაბარი უნდა იყოს და ტონუსი ძლიერი უნდა კონდეს. ეს ძუნძული მასტი არის პროტოკოლში აუცილებელია? თუ სპორტსმენი არ არის, არა.
არა. რა თქმა უნდა, ზოგი ადამიანი არის გაიწყუტა ჯვარედინმა, რომ ცხოვრებაში არ ურბენია და არც უნდა რომ იძუნძულოთ, ეხლა საერთოდ არ უნდა და არ არის მასტი, მაგრამ სპორტსმენისთვის აუცილებელია. გასაგებია. კი ბატონო, 4-დან 5 თვემდე ესეთი ძუნძული არის, შემდგომ ნელ-ნელა ვიწყებთ აჩქარებებს, მე ამ აჩქარებების დროს მიმართულების შეცვლებს და მაგის შემდეგ უკვე გააჩნია რა სპორტშია. მიმართულების შეცვლას რას გულისხმობ? აი მანევრებს. აი მაგალითად მარტო სწორად არა, სწრაფად ხო გარბის და პატარა ფინტით მარჯვნივ მიმართულების შეცვლა, მარცხნივ მიმართულების დარბაში ვერ იზამს ალბათ. დარბაში ვერ იზამს. გარეთ. დარბაშიც ვერ იზამს და ჩვენ შემთხვევაში ვითვალისწინებთ იმას, რა საფარზეც უწევს თამაში. დღეს სპორტსმენებს კი ბატონო, რა საფარზეც უწევს თამაში და ჯობია რომ იმ საფარს ნელ-ნელა მიეჩვიოს რა თავიდან. თავიდან აუცილებელია და ძალიან კარგი არის თუ ბუნებრივ ბალახს აირბანს, მაგრამ მაგით ფუფუნება სპორტსმენს არ აქვს კი ბატონო და სადაც უწევთ ხელოვნურზე და ასე შემდეგ, ან დაროშკაზე ესე ვთქვათ. ხო, ძალიან საინტერესო არის. რა პირობებში არიან ჩვენ სპორტსმენები? ხო, მაგის ცალკე ის არის, რომ ძალიან დიდი თემა აქვს. კაი, 9 თვემდე მივდივართ ეს. 9 თვემდე მივდივართ ეს. მოდი, უკანაც ვახსენოთ მოცეკვავების რო არ დავჩაგროთ. აი, მოცეკვავების შემთხვევაში რა შეიძლება მათ გააკეთონ ისე რომ აი ну კი აქვთ ხომ ეს დიდი ფედები დადებული რა ამ იმაზე, მაგრამ აი ფიზმომზადების კუთხით რა შეიძლება იგივე ბარზაყის კუნთი და ჰამსტრინგი და დუნდულა უკანა ჯვარედინების შემთხვევაში ჩართული. აი რომ ნახოთ მოცეკვავების ფეხები ისეთ ძლიერი და ქვასავით აქვთ, რომ ანუ იმდენი აი მე ვძახი ხა უკვე პროფესიონალზე და მაგალითად აი სოფიშვილის მოცეკვავი რო თქვა დავიღოთ რა. ისეთი ძლიერი ფეხები აქვს და ისეთი დატვირთვა აქვს და იმდენი ხანი აქვს დღეს განმავლობაში რეპეტიცია, ჩემი აზრით ფიზიკურად ვერ დარჩებათ, რომ ცალკე რაღაც და ნუ არც არის რომ ძლიერი არის უკვე. კი ბატონო, და ეგ უბრალოდ ისეთ მოძრაობებს აკეთებენ, ისეთ როტაციებს, ისეთ ტეხილებს, თითქმის ყველა ეგ მოძრაობა ჯვარედინს და მენქს აზიანებს რა. უბრალოდ ძლიერები არიან და მაგ შემთხვევაში იმ მომენტში არ ეტყობათ, მაგრამ ის დროთა განმავლობაში თავის კვალს ატყობს. და როცა უკვე დაზიანებულია უკანა ჯვარედინი, მაგ შემთხვევაში მათ რამდენი ხანი ჭირდებათ რეაბილიტაციაზე? იცით, დაახლოებით ერთი და იგივე პერიოდი არის, მაგრამ მან განსხვავება ის არის, რომ უკანა ჯვარედინის შემთხვევაში ოპერაციის შემდგომაც შეიძლება ის სტაბილიზაცია არ აღდგეს. ასე რომ ისეთი იმხელა ფუნქციაც როგორც წინა ჯვარედინი არის, ისე არასრულებს უკანა ჯვარედინი და შესაძლებელი არის, რომ დაზიანებულზეც ვარჯიშით და ძლიერი კუნთების მოძლიერებით კი წინა ჯვარედინი უფრო მეტად დაიტვირთება, მაგრამ დაბრუნდნენ ცეკვაში. აი მაგალითად მურო გაგოშიძე ორივე ფეხზე დაზიანებული აქვს უკანა ჯვარედინი, ჩემი პაციენტი იყო და დიოდა ჩემთან წლები და ნუ დღეს ცეკვავს ამ დაზიანებული უკანა ორი ჯვარედინი ჩვეულებრივად, მაგრამ აი ტკივილები არის მაგ დროს? იცით არის ტკივილები უფრო არის თუ მაგალითად მიყოლილი აქ ან გასტროლზე არიან და ბევრი ცეკვა მოუწია ერთიანად, ახლა სოლისტი არის და ძალიან ბევრი ეს უწევს. მაგ შემთხვევაში აქვს ხოლმე შეშუპებები, ცოტა ტკივილები, მაგრამ მართვადი არის. ეგ ისეთი არ არის, რომ ვერ მართო რა მაგ შემთხვევაში. მაგრამ აი ხა წეღან რაც მკითხეთ მაგალითად რომ ფიზმომზადებაო, აი მუროს შემთხვევაში ჩვენთან რაც გაიარა მაგალითად რეაბილიტაცია, ის ვარჯიშები უკვე ადაპტირებული აქვს იმას, ესე რომ ვთქვათ, გახურება მაგისი სანამ რეპეტიციაზე შევა რა. და ნუ რეალურად აკეთებს მაგ ყველაფერს რა. აჰა, ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი რაღაც სარეაბილიტაციო ტიპის. ანუ როგორც კი რაღაც ტრავმა გაჩნდება, შეჯამება იდეაში და ეს მესიჯი არის ეგ, რომ რაღაცა სარეაბილიტაციო ტიპის ვარჯიშები აუცილებელია ჩავთოთ გახურებაში. კი ბატონო, თავიდან ეს ვარჯიშები, ესე რომ ვთქვათ, ისეთი დასუსტებული არის კუნთი, რომ ეგ არის ვარჯიში და მე გადადის გახურებაში. გახურება. კი ბატონო. უფრო რეზისტენტული. ხო, ჟგუტები და რაღაც. კი ბატონო. ესმის. ბარემ მუხთან რო ვტრიალებთ, აი არის რაღაც სხვადასხვა ტიპის ტრავმები, აი ბეიკერის კისტა არის, ეგ რაღაცა ჩაქცევა არის. აი ამ ტრავმებსაც ხო რაღაცა ძალიან შიშით ეკიდებიან ხოლმე. თუმცა მე ვიცი, რომ ახლა ადამიანები ჩვეულებრივად ბეიკერის კისტითაც ვარჯიშობენ და იქ ქრონიკული რაღაცა ჩაქცევები რო აქვთ ხოლმე, იმიტომ რომ მუხლი დავუშვათ სუსტი არის. კი ბატონო. აი ამ შემთხვევაში რა იქნებოდა შენი რჩევა გიგლა? ხო, შეუშინდნენ და გაჩერდნენ თუ აი როგორ ემუშაონ აი ამ ქრონიკულ ემას. ესე დროს ნახეთ როგორ არის, ესე დროს მართვადი არის. პირიქით, ანუ გაჩერებით ის უარესი იქნება. პირიქით უნდა იმოძრაოთ, ივარჯიშოთ.
ბეიკერის კისტას რაც შეეხება ძალიან ბევრი ადამიანს აქვს ბეიკერის კისტა გააჩნია უბრალოდ რა ადგილას არის და შეიძლება საერთოდ ხელს არ უშლიდეს და მთელი ცხოვრება ისე კონდეს რომ არ შეაწუხოს და არ არის აუცილებელი ეგრევე წახვიდე და ოპერაცია გაიკეთო და ამოიღო ეგ იმ შემთხვევაში ხდება თუ ისე გაიზარდა ის ბეიკერის კისტა და ისე მაგალითად შეეხო იქ გარკვეულ მყესებს რომ უკვე გაშლაში ხელს გიშლის მოძრაობაში ხელს გიშლის ტკივილი მოვაქტორი და ძირითადად უკნიდან არის ხო ტკივილი ძირითადად უკნიდან არის კი ბატონო უკან მუხლის უკან ფოსოში კი ბატონო ასევე ანთებები არის ძალიან ბევრი მაგალითად კვერის თავის იოგის ქრონიკული ანთებები 4 თავს მყესის ქრონიკული ანთებები რაზეც ანუ გაჩერება მაგ შემთხვევაში უარესიანს მოვიტანს შეიძლება რაღაც პერიოდი როცა ძალიან მწვავედ არის ანთებითი პროცესი გაჩერდე თავიდან ცოტა ხანი თერაპიებით მედიკამენტებით ასე შემდეგ მაგრამ მე აუცილებლად უნდა დაიწყო მოძრაობა თორე ყინულები კარგი არის მაგ დროს იცით რა არის ყინულები კარგი არის ხან ბოლო დროს რაღაც წამოვიდა ძალიან ისეთი ის რომ ეს თითქოს ტრამვის მერე ყინული ცუდია ეგრევე თუ რაღაცა იტკინე ცუდია ხო ანუ ახალი ესე რომ ვთქვათ განსაკუთრებით ბრიტანეთში არის რა ეს რაის აი ხო იყო მეთოდი და ეხლა გააკეთეს ახალი მეთოდი რომ თითქოს ეგრევე კარგი ყინულები არ არის ესე რომ ვთქვათ ზოგი ემხრობა ამას ზოგი არ ემხრობა მაგრამ ძალიან კარგია ყინულები რა განსაკუთრებით ნაოპერაციების სახსარზე განსაკუთრებით ტრამირებულ სახსარზე როდესაც იქ ანთებითი პროცესი იყო თითქოს ჩვენ იმ პატარ-პატარა ვარჯიშებით როდესაც გააქტიურების პროცესი იწყება თავიდან ის ანთებითი პროცესიც მაინც იქ არის და ცოტ-ცოტას ვაღუვებთ აი ეს ყინულები გვეხმარება შემდგომ რომ ის ანთებითი პროცესი ძალიან არ გაღვივდეს და ჩავაქროთ და ეს შეშუქება ტკივილი და ასე შემდეგ არ გამოიწვიოს დღის განმავლობაში რამდენჯერ არის ხოლმე ესეთი სასურველი როცა ანთებითი აი პატარა ჩაქცევა არის რა რამდენჯერ ადამიანებს პატარა ესეთი ჩაქცევებზე მაგალითად დღის განმავლობაში 2-3 ჯერ 10-15 წუთი მაქსიმუმ არ არის აუცილებელი ზოგ ნახევარი საათი 20 წუთი უდევს ეგეთი რაღაცა. როდესაც ახალი ოპერაციები არის განსაკუთრებით პირველ დღეებში საათში ერთხელ 10-15 წუთი აუცილებელია და მე ნელ-ნელა ეს თრო იკლებს და ბოლოს თუ გააჩნია ხა ტრამვის ხარისხს და რა ტრამვა არის, მაგრამ ცოტა ხანი მაინც აი ძლიერი დატვირთვის მერე ვარჯიშის შემდეგ ყინული კარგია ხოლმე რა ძალიან ხდება რა. მშვენიერი. ანუ ხშირად ახსენე შენ რომ მასთან ჯვარედინებთან ერთად შეიძლება ჩათრეული იყოს მენისკი. მოდი მენისკიც გითხარი აი წეღარ რა გვიხსენ ისკიდან გამოდის ასაკიდან გამოდის. მენისკი რა არის და ჩათრეული იყოს მენისკი რას ნიშნავს? ანუ ხშირ შემთხვევაში ჯვარედინთან ერთად წყდება ხოლმე მენისკებიც. მენისკი წყდება რა არის? იოგი არის, იოგი და მყესი, ხო, იოგია მყესია თუ რა არა? მენისკი არის ნახევარად ხრტილოვანი სხეული არის, რომელიც ასრულებს ამორტიზაციის ფუნქციას. აი ზუსტად ეს ეროზიის ერთმანეთზე მუხლი. არის გარეთა ლატერალური და მედიალური მენისკი. ძალიან ისეთი მითი არის და დღემდე შემორჩენილი არის რომ მენისკი დამემართა ან მენისკი მაქვს. აი ხო ეგ უნდა მოგხო მენისკი მაქვს. მენისკები ყველას აქვს აბსოლუტურად. უბრალოდ ეს მენისკი ზიანდება რა. როდესაც ეს მენისკი ზიანდება, აქაც ბევრნაირი ტიპის დაზიანება არსებობს, მაგრამ მე ხშირად იწყება ხოლმე უკვე ძვალთან ხდება შეხება, ან თუნდაც ეს დაზიანებული მენისკი თავის ადგილზე არ ზის და იწყება ხრტილის ცვეთვა. ანუ იდეაში ეს მენისკი არის ძვალზე რო ხრტილია გადაკრული ეგ არის? არა. აბრა არის. ეს დორცალი მგვალი ბალიში არის. აი ესეთი ფორმის ზუსტად. მუხლების აქეთ-იქით არის. არა, აი ზუსტად შუაში ზის. აი ხა და ლატერალური? აი გარეთა და შიდა, ესე ქვია რა, ორი ცალი არის ზუსტად შუაში ზის ეს. და აი აქ ჩადის კიდე ჯვარედინი იოგი მაგათ შორის რა. და ხშირ შემთხვევაში წყდება ხოლმე ეგეთ ძლიერი მოძრაობის. და აი მენისკი მაქვს რომ მიძახიან რას გულისხმობ მე გიხუძე მითხარი? მართლა გითხრათ გემდე. გემდე არ ვიცი, მეც ჩემი ტრამვიდან გამომდინარე ბავშვობაში ბევრჯერ მithქვამს რომ მენისკი მაქვს ანამ. და ისე რას გულისხმობდი? ანუ რა ქონდა რეალურად? ანუ მუხლი მტკიოდა რა. მუხლი მტკიოდა. აი სადაა ტკივილი? აი ხა მენისკის ჩვევია ძალიან ისეთი აი ზუსტად ნაპრალებში შუაში აი აქ მიყვება კი ბატონო აი ჩაჩხლეტილები სადაც აქვს აი ამებში კი ბატონო აი ამებში ჩვევია მოიცა შენ უფრო ქვემოციიდებ ხელს უკანა მხარეს ფოსოში და კიდე თუ მაგალითად დაზიანებული მენისკი ნაპრალებში მოყვა იცის ხოლმე გაჭედვა სახსარმა და მაგალითად რომ მოხრიან გაიჭედება და ტკივილით შეიძლება ვერც გაშალოს იმ მომენტში და ძალიან მჭირთ ხოლმე ამ სახის გაშლა რა სახლის პირობებში შესაძლებელია თავისით აღადგინოს ეს ანუ აი მენისკი როგორ არის მენისკს სჭირდება ოპერაცია თუ აუცილებლად კი ბატონო მენისკს უფრო არის არ ვიტყვი სორი მენისკს სჭირდება ოპერაცია რა მენისკს სჭირდება იმიტომ რომ მენისკის გარეშე ხრტილთან ჩდება ესე რომ ვთქვათ და ხშირ შემთხვევაში ოპერაცია კეთდება მენისკის გაკერვა აღდგენა თუ შესაძლებელი არის
ხანდახან არის ხოლმე რომ ხდება მისი მოცილება, იმიტომ რომ იმ დონეზე არის დაზიანებული, რომ ის ხრტილს უფრო აზიანებს და ჯობია რომ მაგ დროს ის მენისკი მოცილდეს. და როგორ შეიძლება დააზიანოს ბალიშმა ხრტილი? ანუ რა მეწვეთებს იძენს და კრისტალებად ხალიფდება თუ ბალიშს ესეთი ბილი არ არის რა, როგორც ახლა ეს ბალიში უბრალოდ წარმოგედგინეთ მაგით ემოსკენ. ნახევად ხრტილოვანი მასა არის თვითონაც და ისე ზის იმ ადგილს რო კარგავს და მოწყვეტილი არის, აგეთ-ეგით რომ მოძრაობს უკვე იმ ხრტილზე ხახუნში, ესე რომ ვთქვა, დაზიანებს ნელ-ნელა ხრტილს. ანუ მაგის დამაგრება არ შეიძლება ხანდახან. შეიძლება, კი ბატონო, მაგას იკერება, გაკერვა ხდება, მაგრამ არის ისეთი დაზიანებებიც რომ ვერ გაიკერება და უნდა მოხდეს მისი ამბავი. და ამ შემთხვევაში აი რომ იძახია რომ 6 თვეში ერთხელ სითხეს ვიკეთებ, ეგ არის? აი რაღაცა ხო ამბობენ ხოლმე რომ 6 თვეში ერთხელ რაღაც ხილვანულ სითხეს. კი ბატონო, ეგეთ შემთხვევაში, როდესაც მენისკზე ოპერაცია გაკეთდება, თუნდაც გაიკეროს. ну თუ გაიკერება უფრო ნაკლებად არის ხოლმე დაახლოებით 2 წლის განმავლობაში კეთდება 6 თვეში ერთხელ თუ ამოღებული არის მენისკები ის ხილვანული სითხე კი თან თუ დატვირთული და ტვირთა ორგანიზმს და სახსრებს და ვარჯიშობ აუცილებელია რომ 6 თვეში ერთხელ არის ერთწლიანებიც ნუ გააჩნია მაგრამ უნდა გაკეთდეს მაგრამ ჩვეულებრივად შესაძლებელი არის ფიზიკური დატვირთვა მენისკების დაზიანების შემდეგ და რამდენ ხანში ბრუნდება მანდაც იგივე სარეაბილიტაციო პერიოდია თუ მაგალითად მენისკი ამოიკვეთა მაგ შემთხვევაში 6-დან მოკვირამდეა რომ სრულად სპორტში დაბრუნდეს საკმაოდ მალე და მარტივად თუ გაიკერა მენისკი მაგ შემთხვევაში 4-დან 6 თვემდე არის დაბრუნების პერიოდი ანუ უფრო გრძელი პერიოდია იმიტომ რომ ის გაკერილი მენისკი საკმაოდ ფაქიზი არის და დაახლოებით 4 კვირის განმავლობაში ფეხის დადგმა არ ხდება 4 კვირის განმავლობაში დადიხარ კასტილებით ისე რომ ფეხი საერთოდ არ ახებს მე ნელ-ნელა იწყებ და ესე ნელ-ნელა აქტიურებ ანუ იქ თუ 4 კვირაზე ფაქტურად ყავარჯებს აგდებინებდით მასე ჯვარედინზე იცით როგორ არის ჯვარედინზეც წეგან გავითვალისწინე ის რომ უბრალოდ აი ძალიან ხშირი არის მენისკთან ერთად ჯვარედინები აი თუ მარტო ჯვარედინი არის ერთ კვირაში იწყებს უყავარჯებთან სიარულს უბრალოდ ფიქსატორთან რომ აი როტაციისგან დაიცვას თორე ისე ერთ კვირაში უყავარჯებ ანუ რომელი უფრო ხშირია აი პირველი რომელი გამოდის წყობრიდან ჯვარედინები თუ მენისკი ჯვარედინები ხო ანუ ძირითადად მაინც ეს როტაციული მას უნდა მივაჩვიოთ რა, იმიტომ რომ როგორც კი აი მანევრზე იდეაში ოკეია, შენი კუნთი დაცული არის იდეაში ყველაფერი. კი, ანუ კუნთური მასა როცა ძლიერი არის და ტონუსია, იმიტომ რომ არის ხოლმე ხშირად რომ მაგალითად როდესაც გავუშვებთ პაციენტებს გარკვეულ ჩვენ ვარჯიშებს იღებენ დარბაზში როცა მიდიან და აკეთებენ რაღაც გარკვეულ ვარჯიშს მაგალითად მარტოს ქვაც ესე რომ ვთქვათ. კი, იმ მომენტში კუნთური მასა იზრდება ესე გარედან მაგრამ ჯვარედინის იოგის ოპერაციის შემდგომ 9 თვიდან 1 წლამდე კუნთი მიდრეკილი ატროფიისგან. აი როგორ იცით რომ წარმოვიდგინეთ 3 თვე რო საერთოდ არ ვარჯიშოთ, ეგ ემართება 2 კვირაში რა. აი ესე პატარავდება კუნთი. და როგორც აი გარკვეულ ვარჯიშებს იღებენ და არაკეთებენ შეიძლება ეგ არა მარტო მენისკზე, ნებისმიერ ოპერაციაზე ადამიანს ეგ ახასიათებს, როგორც კი ლოგინში არის რაღაცა. კი ბატონო, მაგრამ ამის შემდგომ ძალიან ისეთი ძლიერი ატროფიაა რა. ნუ იმიტომ რომ ფეხი ძალიან მაგალითად ეს ოპერაციამდე ძლიერი და დიდი ფეხი გქონდეთ, ოპერაციის შემდგომ როგორ გითხრათ, აი ძალიან პატარავდება რა, ძალიან ილევა. ხო და იმ ამოღებული ვარჯიშების გამო შეიძლება მასა გქონდეთ ხოლმე, მაგრამ არ გქონდეთ ტონუსი. ეგეთ შემთხვევაში ის თავის ფუნქციას ვერ ასრულებს რა. აი კონსტრო დაჭიმავს და ბილია მაინც რა. შეიძლება მასა და გარშემოწირულობა ერთი იყოს, მაგრამ თუ ტონუსი არ არის. ისე ეგეც ხო პრობლემა არის ხოლმე, აი რომ გაუთანაბრონ ერთი მეორის ის ხო განლეული არის რა. აი ნაოპერაციები მუხლის შემდეგ ბარძაყების სისქე ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან რა. აი როგორ აწევინებთ ხოლმე რომ დაეწიოს ეს კუნთი თუნდაც გარშემოწირულობაში ფუნქციას რო თავი დავანებოთ რა. კი ბატონო პირველ რიგში რატო ვახსენეთ ეგ ფუნქცია. ძალიან ხშირია ხოლმე რომ მუხლი მოხრის გარდა ბოლომდე არ იშლება. მუხლი თუ ბოლომდე არ გაიშალა და ის ჩაკეტვა კვადრიცეპს არ გააკეთა, მისი გაზრდა ძალიან რთული არის, იმიტომ რომ სულ ფუნქციას ვერ ასრულებს. მაგის შემდეგ, ნუ ვარჯიშები, რასაც ჩვენ ვაწყებინებთ და ასევე ჯიმი, მაგრამ ეს არის საკმაოდ ინტენსიური სპორტსმენების შემთხვევაში, სანამ ჯიმშიც გავუშვებთ მაგალითად დარბაზში, დაახლოებით 3 საათი ვარჯიშობენ ჩვენთან დარბაზში და აი 3 საათი სუფეხზე, კი ბატონო. მარტო აი ნაოპერაციებთან. კი ბატონო, ირგვლივ კუნთს, კი ბატონო, თავის სტაბილიზაციებით ყველაფრით ვარჯიშობთ. და შემდგომ უკვე ამ ჩვენ ვარჯიშებთან ერთად ემატება უკვე წონები. ну სხვათებს კი ჩვენ თავაწყებინებთ, მაგრამ მე სხვათებს ვაწყებინებთ სმიტის აპარატზე, რომ მაინც თავის ფოწონაზე
ცოტა მოძრაობა არ გააკეთოს 1-2 კვირის განმავლობაში, შემდგომ უკვე თავისუფალ ზონაზე აუცილებელიც არის, რომ ექსპორტები გააკეთდეს და ლანჯები და ასე შემდეგ. 4 თვეზე თუ გარშემოწერილობა, ოპერაციული 4 თვეზე თუ გარშემოწერილობა არ არის თანაბარი და ტონუსი არ არის, ძუნძულს არ ვაწყებთ. მოკლედ 4 თვეზე კი პროტოკოლით იწყება ძუნძული, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ გარშემოწერილობა თანაბარია და იმიტომ რომ დისბალანსი მიდის მერე და არა მარტო მეორე მუხლის ტკივილი, კოჭი, მენჯი, ხერხემალი გადის სისტემურად კი ბატონო. ჯვარი, ჯაჭობოდის. ძალიან კარგი, მოკლედ მე კი ქუსლს გადავახდი, იმიტომ რომ რაღაცა პადელიდან დავიწყეთ, მაგრამ მივალთ აუცილებლად აქილესის ქართულად აქილეს ხო, აქილესის მყესამდე. მაგრამ ეხლა მე მინდა გოგონებში ყველაზე ხშირი ეს კითხრა, ჩივილი, ჩემთან რა შემოდის და მეც მქონდა მათ შორის. დუნდულა კუნთების ასიმეტრიაც და არათანაბარი ჩართულობაც ვარჯიში. ანუ აი როდესაც მაგალითად დავპირობითად რა ვიყოთ სკვოტს აკეთებ, მარჯვენას გრძნობ რომ მარჯვენა გაყენებს და მარცხენას იმინე ვერ აგდებ გონებაში. ანუ საერთოდ გრძნობა არ გაქვს. თუ ქონიათ ესეთი მომართვიანობა, ან თუ არ ქონიათ, აი რის გამო შეიძლება ეს იყოს და როგორი მიდგომები არის ეხლა თანამედროვე რეაბილიტაციაში. იცით როგორ არის რეალურად მაგ პრობლემით ჩვენთან ესე არავინ მოსულა, მაგრამ ეგ პრობლემა ძალიან ხშირად იჩენს თავს ესევ აი ამ ოპერაციის შემდგომ. აი არ არის, აი დავუშვათ არ არის ოპერაციები. არანაირი ოპერაცია არაა გაკეთებული, დაიწყო ვარჯიში და მეუბნება რომ აი მარცხენა დუნდულას ვერ გრძნობ საერთოდ. მეც მქონდა ეგ მომენტი რომ და ნუ მე ამას ვაღვიძებდი მე პირადად თავიდან დავუშვათ სანამ ვარჯიში დავიწყებდი გახურების დროს ანუ მარტო 2-3 ვარჯიში მარტო ერთ მხარეს ქონდა მიმართული ან single leg glute bridge-ები იმ ფეხზე ლანჯები რაღაც single leg hip thrust-ები ან donkey kick-ები მარტო მაგ ფეხზე და ანუ აი მაგით გავაღვიძებდი და მე ცოტა რომ გაიღვიძებ და მე კიდე მე უფრო გზნობდი თორე ფეხბურთავდი სპორტის დროს. ხო, ორივე იყო დატვირთული. ხო, ის სიმართლე გითხრათ, ეგეთი ის არ გქონია ჩვენ. აი, სიბრალი შეიძლება იყოს, რომ და აი, ან მე დომინანტური მხარის უფრო. მარცხენა მხარეს გქონდათ თქვენ? ხო. რა თქმა უნდა, ხო, არა დომინანტ მხარეს ემართება ხოლმე უეჭველი ყოველთვის, ხო. ეგ არის რა, რომ ერთი მხარე ადამიანის უფრო დომინანტურია, მთელი ცხოვრების განმავლობაში, აი, რომ არც ფიქრობ მაგალითად სკამიდან წარმოდგომა, უფრო მარჯვენა ფეხს ეყრდნობი, დაჟინო უფრო კი ბატონო და მე უკვე როდესაც აი კონცენტრირებულად ვარჯიშს იწყებ და უკვე კონს ვფიქრდები, მაგ შემთხვევაში გძნობ რომ ის რაღაც არ მოყვება რა, ეს ერთი მხარე და ძალიან სწორი მიდგომა არის თქვენი რომ იმ ერთ მხარეს მეტად ავარჯიშებდით და აი ცალკე ფეხის ვარჯიში დააქტიურებდით, რომ გეგრძნოთ იმის დაჭიმულობა, აი ეს ზუსტად ეს კავშირი აღდგენილიყო და შემდგომ უკვე იმ სკვათებში გრძნობდით. ანუ ეს იქიდან გამომდინარე რომ ეს მუდმივად ჩართული იყო მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში, იდეაში მე უკვე რაღაც ძალიან დატვირთვაზე რო გადავიდა, ხო, პრინციპში ლოგიკური არის. და შესაბამისად ანუ შესაძლებელია მან ვიზუალური ასიმეტრიას განვითარდეს, იმიტომ რომ ვერ გრძნობ, ხო შეიძლება რომ ვიფიქრო რომ ისე არ იკვებება როგორც მარჯვენა. თუ ეს ვარჯიში გაგრძელდება დიდი ხანი ისე რომ ეს ანუ მაინც გააგრძელებთ, ვერ გრძნობთ, მაგრამ მაინც გააგრძელებთ, აუცილებლად განვითარდება. აუცილებლად განვითარდება, ხო, ანუ უეჭველი საჭირო არის რომ ვიგრძნოთ ორივე. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ანუ ეს არ დაიტვირთება, ის ფეხი მეტად განვითარდება, ფეხი დუნდულა რაც არის და ხო. იცი რა, აი არის ხოლმე შემთხვევა, აი განსაკუთრებით ფრენების მერე, რომ აი ის 2-3 გახურებაც არ ყოფნის რა და აი მაგ შემთხვევაში უკვე მასე ვაკეთებ ხოლმე თვითონ სავარჯიშო სეტებზეც თუ ცალ-ცალკე ფეხები მაქვს, ხო? იმ ფეხზე ცოტა მეტსაც უკეთებ ხოლმე რა. კი ბატონო, ძალიან სწორი. თქვენ ზოგადად ძალიან ინდივიდუალური არის ხოლმე საერთოდ ვარჯიში თქვენ ახლა როცა დიდი ხანია ვარჯიშობთ თქვენი ორგანიზმი თქვენზე კარგად არავინ არის ის რა და თქვენ უფრო ისეთ პროგრამა გაქვთ შედგენილი ასე რომ ვთქვა რომ იცით როგორ მიხედოთ მაგრამ აი მაგან შეიძლება ხა სხვა ადამიანზე ესე არ იმოქმედოს მაგრამ აი მიზანი და მიდგომა ძალიან კარგი არის რასაც ვაკეთებ კი ბატონო რა და მაგ შემთხვევაში კიდევ ბევრი ვარიაცია შეიძლება იქ ადამიანმა ჩართოს რა გასაგებია წელის ტკივილს მინდა რომ მივადგეთ ძირითადად აი ეს განსაკუთრებით ოფისის თანამშრომლები გამსავალი კი არის თქვენთვის ვარჯიში მაგრამ ჯანდაბას არ ვარჯიშობთ მაგრამ აი ამ შემთხვევაში როგორ უდგებით ხოლმე აი ნებისმიერი დისკომფორტი რომელიც თუნდაც მოვარჯიშეს რო უჩნდება არის ეს წელის ტკივილი გადაგდებადი ასე ვთქვათ თუ სულ ჩვენი მუდმივი თანხლები არის
რომელიც ერთი თუ გაჩნდა, მე კარჩი ყოველ დაჯდომაზე სულ გვაქვს და გვაქვს რა. ესეც როგორ არის გადაგდებადი ნაკლებად იშვიათად ძალიან. მაგრამ ის როგორ არის ხომან რომ მაგალითად თუ იმ წავი პროცესში გიოდათ 2 კვირის განმავლობაში ყოველდღე და 3 კვირის განმავლობაში მე უკვე რო კონტროლს სწავლობ ვარჯიშობ აქტიურად ხართ ასე შემდეგ შეიძლება ერთი დღე რაღაც მომენტში გეტკინოთ მაგრამ უკვე იცით რითი მიხედოთ რითი მიაქციოთ ყურადღება რითი დაზოგოთ იმ შემთხვევაში იმ დღეს რა ვარჯიშით ან რა ვარჯიშით მეტად მოუმატოთ რომ გააკონტროლოს და ის მე აღარ გაწუხებთ რა მაგრამ აი სადღაც ყოველთვის იქნება რომ გამოჩდება ესე რა თქმა უნდა ანუ მე გაგონე მე რო ვფრინავ მე 2 დღე პარალიზებული ვარ აი ხან აქედან მიჭერს ხან აი ძალიან მიჭერს ხოლმე მე ესა და თქვენ შემთხვევაში უფრო დინამიური გაწელვებია თუ რა გშველით მაგრამ ზოგადად ვარჯიში მაგრამ ხო უბრალოდ მე ვარჯიშს უკვე ახარ ვიწყებ დინამიური გაწელვების გარეშე რაც მეყო რა სისულელებით დავუშვი თავიდან სანამ ესე უტვინოდ ვარჯიშობდი და სანამ ტრენერი გავხდებოდი და თან ახალი ტრენერი რო ვიყავი კიდე რაღაც ახალ რაღაცებს ვაკეთებდი რაღაც სისულელეებს რაღაცა ბოქსი ახტომა შტანგიც და იმით რაღაც ფეხებს სპლიტს იმაში ახტომ ნუ აი რაღაცებს რო ამტკიცებ და რაღაც რო ატოლებ რაღაცებს დარბაზში ერთმანეთს აი ეგ რაღაც სისულელები მეც მაქვს მოკლედ თავზე გაკეთებული და მე მეცაც ვარჯიში ყველას აქვს თავიდან ეგეთი და მე ნელ-ნელა რა თქმა უნდა მე იცნობს თუ არის განსხვავებული მიდგომა თიაქრიანზე, პროტრუზიაზე, ან საიატიკაზე, აი სხვადასხვანაირად თუ უნდა მიუდგნენ ადამიანები, თუნდაც სარეაბილიტაციო ვარჯიშების ამბავში. კი ბატონო, ანუ სხვადასხვანაირად უდგებით ხოლმე პაციენტებს. საიატიკას ბოდიში ავხსნი, საიატიკა არის საჯდომის ნერვის ანთებას ეძახიან საქართველოში. ქართულად, ხო? თორე ისე არის საიატიკ ნერვ. რომელიც წელიდან იღებს სათავეს და ჩაყვება მთლიანად დუნდულიდან მოყოლებული მამდე რა ქვია ქუსლამდე. ქუსლამდე ისი ხო, კი ბატონო. იცით რა ხო ინდივიდუალურად უდგებით ხოლმე, იქ გაწელვებით ცოტა სხვანაირი არის, ვარჯიშები ცოტა სხვანაირი არის. მაგალითად თუ მხოლოდ საჯდომი ნერვის ანთება არის და საჯდომი ნერვზე არის პრობლემა, შეიძლება რომ მხოლოდ ქვედა ტანის გაწელვებით და რაღაც გარკვეული მოძლიერებით კუნთების ესე რომ თქვა დავალაგოთ ეს ყველაფერი და არ იყოს საჭირო იქ პრესის ჩართვა და რაღაც სხვადასხვა სტაბილიზაციის კუნთების ჩართვა რომ ეს ყველაფერი ალაგდეს. თიაქრის შემთხვევაში უფრო ფრთხილად უდგებით რა თქმა უნდა, ნუ პროტრუზიის შემთხვევაში უფრო ესე რომ თქვა ნაკლებად, მაგრამ აი ადამიანს თვითონ აი ადამიანს გააჩნია რა წონა, სიმაღლე, აღნაგობა. წონა მოქმედებს? ძალიან. წელისთვის ძალიან პირველი მტერი არა ესე. პირველი მტერია წონა. და სხვა შორის საიატიკა ხო არ ჩნდება თუ წელის არეში ხერხემლის მალები და კუნთები ანუ მოწოდების სიმაღლეზე არის რა. ანუ საიატიკა ჩნდება მაშინ, როდესაც აი საიატიკის ნერვი ღიზიანდება იქიდან გამომდინარე რომ აი L4 L5 მალაში რაღაცა ხდება ხო? მაგრამ მარტო მაგიტო შეიძლება გაჩნდეს მაგალითად აი საოფისე სამსახურის დროს კი მაგ შემთხვევაში ეს კუნთები არ არის ესე რომ ვთქვა წყობაში მაგრამ დიდი ხანი ჯდომა მთელი დღე და როდესაც იქ საჯდომი ნერვი მოყოლილია და მთელი დღე იპრესება სადღაც უკვე ანთებაში გადაიტანოს და უკვე ტკივილი გაბუჟება წამოიღოს. ყოფილა რომ მაგალითად როდესაც მხოლოდ საჯდომი ნერვის პრობლემა ის გადაცემითი ტკივილი არ ყოფილა, იმიტომ რომ იქ ხერხემალზე ზეწოლა ნერვზე არ მიდის ალებს შორის. უბრალოდ აი პირდაპირ ნერვზე მიდის და შეიძლება რა ქვია, ლოკალურად არის ტკივილი და არც გაბუჟება, არც გადაცემითი ტკივილი არ, უბრალოდ ესე ლოკალურად ტკივათ რა, ესე ვთქვათ, ეგეთი ანუ დუნდული, კი ბატონო. მესმის. ისე რაუბედურება მარტო საქართველოში ქვია ტრაქს უგაცრავად საჯდომი. არ არის ეს საჯდომი გაცო. უნდა ადგეთ, არ უნდა. კი ბატონო, საჯდომი არის, მაგით ზიხართ, მაგრამ ეგ იმას არ ჭირავს, უნდა მიჯდეთ არა. კი ბატონო, და ძალიან ბევრი ვარჯიში უნდა და სხვადასხვის ადრე იყო ხოლმე ხა არ ვიცი არა თუ არა, მაგრამ მეც მქონია შემთხვევა, რომ გოგოებს გონიათ რომ ძალიან მარტივად დაიკუნთებიან და უნდა თქვენ რაღაც წონების გაკეთება. შენც უთხარი გიწევდა დაიკუნთებიან. ხო, ძალიან სულია რა. მეტუმეტეს გოგოს ისედაც უჭირს კუნთის მასის გაზ და გარკვეული ჰორმონების გამო და საკმაოდ ისეთი წონებით და კარგი ვარჯიში არის საჭირო რომ კუნთური მასა ცოტათი მაინც კარგად წამოიყონოს რა. თიაქარი, როდესაც არის ასე ვთქვათ უსიმპტომო, მოდი ესე ვთქვათ რა, просто ვიცით რომ არის თავიდან თავის დროზე მოგცა რაღაცა მწვავე ტკივილი, ვიმკურნალით მედიკამენტებით, აი უისხივებით, მაგრამ ნუ ვიცი რომ არის. მე რჩერდები? ჩერდებით ანუ? ანუ აღარ ვარჯიშობ თიაქრის მერე? წეღანაც უახსენე, ეგ არის ყველაზე დიდი შეცდომა რა. ნახეთ როგორ არის იმენსიტივობით შეიძლება აღარ ვარჯიშო, როგორც თავიდან ვარჯიშობდი, სანამ ეს კუნთები მწყობში მოიყვანე და ესე რომ ვთქვათ გააძლიერე, მაგრამ აუცილებელია მერეც გაგრძელება რა. აუცილებელია კვირაში 2-3 ჯერ მაინც რა.
უეჭველი ჩემი ეს არის ბიძაშვილი თიხარი მაქვს გაჭირებული არ გაზარეთებს ხო მარიამ ხო ახლა მინახია და არის შემთხვევები რომ 9 მმ-იანი სპორტს თამაშობენ ისე რომ ძალიან კონტროლის ქვეშ და ძალიან აკონტროლებენ ყოფილა შემთხვევები რომ 4-5 მმ-იანი თიაქარზე ისეთი ტკივილი აქვს და ისეთი აუტანლად რომ ჩვენ ყავდა ის ვერტებროლოგი და ნეიროქირურგი რომელიც ეს ოპერაციებს აკეთებს თიაქრის და გითხრა რომ აი გააჩნია როგორ დევს თიაქარი რა ესე დევს ესე შეიძლება ჩვენ სიბრწყეზე ვზომავთო მაინც შეიძლება ვიღაც 10 მმ-იანი საერთოდ ესე იყოს საერთოდ არ აწუხებდეს ვიღაცის 4 მმ-იანი ისეთ მდგომარეობა ქონდეს რომ ზუსტად ნერვს ჭყლიტავდეს და შესაბამისად ქონდა ჩვენ ეგეთი შემთხვევა პაციენტთა რომელსაც 4 მმ ქონდა და არც ერთ MRI-ზე რამოდენიმეჯერ გაიკეთა არ ჩანდა რომ ან ეგეთი დიდი თიაქარი იყო ან რამე ზეწოლას აკეთებდა არ გამოჩნდა MRI-ზე როგორ გაძამეს რომ 4 იყო არა თიაქარი გამოჩნდა მაგრამ აი ისეთი დიდი არ იყო რომ რა ტკივილებიც ამბიც ჰქონდა რა და რა სიმპტომებიც ამბიც ჰქონდა არც მედიკამენტებმა უშველა არც თერაპიამ არც ვარჯიშებმა ნუ აი ისეთი ტკივილი უგრძელდებოდა შემდეგ გადაწყვიტა ოპერაცია და აი არ ჩანდა არც ერთ სურათზე ისე ქონდა ნერვზე ზეწოლა ძლიერი გაკეთებული ამ 4 მმ-იანს რა მაგრამ აი კიდევ ყოფილა მაგალითად კალათბურთელი ვიმყოლია 8-9 მმ-იანი თიაქრით რომლებიც თამაშობენ ჩვეულებრივად რა ანუ თიაქარი პირიქით არის იმის ნიშანი რომ პირიქით არ უნდა აი გაჩერების უფლება აღარ აქვს ადამიანს რომ როგორც კი გაჩერდებს იქვე დაერხება კი ბატონო ხო და აი ეს L4 L5 მალა აი სულ ვიცით ჩვენ რომ თიაქარი ყოველთვის ჩნდება როდესაც ქვედა ზურგის ქვედა მხარეს არის საუბარი რა უეჭველი ჩდება L4 L5 მალაზე რატომ მაინც L4 ანატომიური დგომა არის ეგეთი და მაგით ისეთი ნადრეკს აკეთებს იქ რას აკეთებს? ესეთი ასე ვთქვათ ნადრეკს აკეთებს ხო ისეც რომ მის ანატომიური დგომიდან გამომდინარე ძალიან დიდი დატვირთვა მიდის მანდ ყოველთვის ასე რომ და ისე ვთქვათ ვაკეთებდეთ რა და ყოველთვის მაგით უარის რომ მანდ არის ყველაზე ხშირად და ყველაზე შემაწუხებელი ასე ვთქვათ განსაკუთრებით როცა კორპუსი არის სუსტი განსაკუთრებით როცა კორპუსი არის სუსტი წონის დროს ნუ მუცელი ამ დროს ჰიპერექსტენზიას გაკეთებინებს და ის კიდევ მეტად ზედმეტად აწვება და უბრალოდ ის ბევრი რამეა ძალიან ჩართული რა ამიტომ წონა ყველა ვარიანტში მაგდროს უეჭველი არის წონა მაგისთვისაც სახსრებისთვისაც ერთად წონა დიდი პრობლემა არა მარტო მაგისთვის ძალიან ბევრი მისთვის ორგანოების ჯანმრთელობისთვისაც აი ძალიან მოკლედ მინდა რომ უცბად ვახსენოთ კისრის თიაქარი და ვიცი რომ აი ხა მობილურების სამყაროში რომ თავის ჩაკინდრული გვაქვს და რაღაცა არის ძალიან დიდი დატვირთვა აი ამ არემარეზე. გჭირდება თუ არა ამ შემთხვევაში ჩვენ ანუ დამიცავს თუ არა მე ზოგადი ვარჯიშები აი ამ კისრის დისკომფორტისგან თუ მე აი მაგალითად მე არ ვაკეთებ სპეციალურად აი კისრის მეებს რა ვარჯიშებს და ანუ ხანდახან მაწუხებს მე მაინც რაღაცა ეს დისკომფორტი ოღონდ ისევ და ისევ თუ მომიწია ჯდომა ჯდომა ანუ როგორც კი აქტიურად ვარ არაფერი არ მაწუხებს ამ ქვეყანაცაზე როგორც კი დავждები 1-2-3 დღე всё ეგრევე შეუწუხები ვარ ამ დისკომფორტებს მაგრამ ან როდესაც გამოხატული არის უკვე ვიცით რომ აქ არსებობს რაღაცა თიაქარი ზედა ზურგში ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ ჩავრთო რაღაც სპეციალური კისრის გამაძლიერებელი ვარჯიშები თუ აი ზოგადი კუნთოვანი მასა და ზურგის ვარჯიშები დამიცავს მე ამიდან იცით როგორ არის ზოგადიც და გიცავთ თუ მაგალითად უკვე ვიცით რომ თიაქარი არის კისრის მაგ შემთხვევაში ვარჯიშები აუცილებელია იმიტომ რომ ანუ კისრის თიაქარი ბევრად საშიში არის გარკვეული ანუ წელის თიაქართან შედარებით უფრო რთული ვარიანტია კისრის თიაქარი. კი ბატონო, იმიტომ რომ კისრის თიაქრის შემთხვევაში შეიძლება X-ის დაღლობს დააწვეს ისეც რომ გამოიწვიოს თავბრუსხვევა წნევები შეიძლება დააწვეს ზურგის ტვინს და არა მარტო კისრის თიაქრის შემთხვევაში ძირითადად ხელების გაბუჟებები ხდება და ძალის კარგვა, მაგრამ გამოიწვიოს ასევე გადაიტანოს ფეხებშიც. უფრო პატარა სივრცე არის და მაგ შემთხვევაში უფრო ხშირად იღებენ ხოლმე ოპერაციის გაკეთების გადაწყვეტილებას ვიდრე წელის თიაქარზე. ასე ინტერესო. ხო, კისრის თიაქარი უფრო რთული ვარიანტია. ხო და ანუ თქვენ შენ ამბობ რომ იმინა კისრის ვარჯიშები უნდა ვაკეთო ცალკე?
კი, ანუ არის სპეციალური ვარჯიშები, რეზისტენტული მენდითაც ისეც მენდის გარეშე, რომელიც აი ამ კისრის, ესე რომ ვთქვათ, მალებს, კისრის მალებს საშუალოში, კისრის კუნთებს ისე აძლიერებს, რომ აი იმ ზეწოლას უკვე თვითონ ინაწილებს, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში არის კიდე გაწელვებიც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მაგ დროს, რომ იქ სივრცე შეიქმნას. ხო და აი გაწელვებზე მინდოდა მეკითხა ზუსტად. აი წელზე გაწელვები ყველამ ვიცით, რა უნდა გავაკეთოთ, ხო, რაღაცა გაზნექვა, cat and cow, რაღაცა როტაციულია, ფეხი აქეთ გადაწიო, ხელი აქეთ გადაწიო. კი, უნდულის და აი აქ რა გაწელვა უნდა გავაკეთოთ. გავაკეთო მოძრაობა. კი, ანუ აი შეგიძლია რომ ახსნა რა. აი უფრო მაგალითად მოდუნებული ტანი და კისრის აი აქიდან, რომ აი კი ბატონო გვერდით წინ ესე მარჯვნივ ასე რომ ვთქვათ, ესეთი ტიპის გაწელვები, მაგრამ წელზეც და კისრის თიაქარზეც ეს გაწელვები თუ დისკომფორტს იწვევს, მაგ შემთხვევაში არ უნდა გაკეთდეს. და მაშინ რა ვაკეთებ? მაგ შემთხვევაში აუცილებლად უნდა ინახოს ნეიროქირურგი. მაგ შემთხვევაში უეჭველი მოდიხარ ჩემთან. კი ბატონო, მოდიხარ გიგლასთან. მაგრამ ხო, ნუ იმას იგი მაგ ადგილს აქვს დინამიური გაწელვები? არა, ესე დინამიური და უფრო სტატიკური ჯობია მაგ შემთხვევაში, კი ბატონო. განსაკუთრებით თიაქარია. სუნთქვით ვარჯიშებზე როგორ ხარ აი მაგ სივრცის მიცემაზე ზუსტად. აი მაგალითად მე მქონდა ესეთი გამოცდილება და ეხაც ისედაც ხო 360 გრადუსიანი სუნთქვა ძალიან შემოსული არის, იმიტომ რომ შიდა აბდომინალური წნევა ვაკონტროლოთ, ეს ცილინდრისებურად გაუშვოთ ჰაერი მთლიან სხეულში, რომელიც ძალიან კარგი არის თვითონ core stability როგორ არის, კორპუსის სტაბილურობისთვის, თუნდაც იმ მაღალი წონების აწევაში გვეხმარება და ასე შემდეგ. სწორი სუნთქვითი ვარჯიშები მისცემს თუ არა საშუალებას, რომ ხერხემალზე სპეისი მომწეს ხერხემლის მალებს შორის. სიმართლე გითხრათ, მაგისის არ ანუ მაგრამ ხო მე პირადად, მაგრამ ძალიან ბევრი მეთოდი არის დღესდღეობით ხერხემლის მკურნალობის და თიაქრის მკურნალობის, სადაც ძალიან ესე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია უჭირავს სწორ სუნთქვას და სუნთქვით ვარჯიშებს. და ძალიან კაი შედეგიანობა აქვს რა ამ ყველაფერს. ჩვენ შემთხვევაში მე პირადად არ ვმუშაობ ახლა და ჩვენ კლინიკაშიც ესე ამ სუნთქვით ვარჯიშებს ესე დიდი მას არ იმავშობთ, მაგრამ დამხმოვანია რა. აი კამერას მიღმაჩვია რომ ვისაუბრეთ, რომ მე მაგალითად სუნთქვით მიშველა, ადრე აქ იყო ერთ-ერთი ოსტეოპატი ყავდა ის წავიდა, მაგრამ იმას არ დავდიოდი ზუსტად სუნთქვით და რაღაცა სწრანი პოზებით მეხმარებოდა და რაღაცა მეთოდია ვეთქვი. კი ბატონო, შროტის მეთოდი, რომელიც ძალიან პოპულარულია ახლა, აქაც ვცდილობთ რომ დაინერგოს. მოთხოვნა არის თვითონ ვერტებროლოგების და თვითონ ასე ვთქვათ ნეიროქირურგების, იმიტომ რომ საკმაოდ შედეგიანია რა. აი გეუბნები მე ორ თვეში ხერხემალ დაბრეცილი გამისწორა. გასწორა, კი ბატონო. ესე იგი შროტის მეთოდი არის რაღაცა რაც უნდა კარგად დავსერჩოთ და კარგად ვიმეცადინოთ მე და თქვენ, ოკეი? სანამ კარგად დაინერგება. ხო, ძალიან უშუალებელი მასალაა. მე მგონი რომ კარგად მოვიცავით, აქილევსზე და იმაზე ვერ მოასწარი საუბარი კარგად, თუმცა არა უშავს შემდეგში აუცილებლად კიდე მოგიგლა და გვესაუბრება. მაგრამ მოდი ერთი პატარა კითხვა და всё. აქილევსის აღდგენა უფრო რთულია თუ ჯვარედინი მენისკების? იცით როგორ არის ორივე საკმაოდ რთული ტრავმაა. აქილევსს უფრო დიდი დრო ჭირდება აღსადგენად, მაგრამ აქილევსის შემთხვევაში ძალიან ხშირია რომ როდესაც ბრუნდებიან სპორტსმენები, ბრუნდებიან და ის რაღაც გარკვეული შეგრძნებები და რაღაცეები არ აქვთ. რაც შეეხება წინა ჯვარედინიოქს, მაგ შემთხვევაში აი ხშირი არის ძალიან რომ სპორტსმენი მუხლს ისე ვეღარ გრძნობს როგორც მანამდე გრძნობდა. მე ამ სხვა შეგრძნებას ან იგუება და თავისი ხდება ან სულ რაღაც ცოტა შეში და სიფრთხილე აქვს, რაც რა თქმა უნდა მაგის პერფორმანსებს მოქმედებს რა მოიტანს. გასაგებია. ანუ აქილევსი ერთად განიკურნება და всё. დრო უნდა დიდი, კი ბატონო, მან და თავარი არის ბევრს უჩქარია მაგალითად ბევრი ისეთ სპორტსმენს, მაგრამ აი დურანტმა წელიწად ნახევარი არავის არ უნახია, მაგრამ რო დაბრუნდა პირველივე თამაშზე, მე მგონი სამაგი დუბლი ჰქონდა რა. ხო და ანუ აი ეგ არის რა დიდ დრო ძალიან ეხმარება მაგ დროს. გასაგებია, ანუ წელიწად ნახევარამდე ადის. კი ბატონო, წელიწად ნახევარამდე. წელიწად ნახევარამდე, გასაგებია. მაგრამ მანდაც აი როგორც წეგამ თქვი იოგზე აი ვარს კლაუს და ისეთ იმას წელიწად ნახევარზე ადრე არავინ გაარსკინებს და არ შეუშვებს არა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო გიგლა, იმიტომ რომ აი ესე ძალიან პატარა მაშინ ფაქტურად მე დღეები ამირია მეგობრებო, რომ ორ შაბათში ვარ, თუ შაბათში ვარ ვერ ვწევი და მოკლედ ჩემი ჭკუით პარასკევს დაბარებული, თურმე ხუთშაბათზე მქონია ეს ყველაფერი გათვლილი და ძალიან დიდი მადლობა გიგლას, რომ აი ესეთ პატარა იმაზე ნოტიციაზე ფაქტიურად გადამარჩინა და მოვიდა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ყოფნისთვის, მოსმენისთვის, იმედია ძალიან საინტერესო იყო და კარგ რჩევებს წაიღებთ აქედან.
მოუფრთხილდებით თავს და ყველანაირი მოყვარული სპორტსმენი არ აქვს მნიშვნელობა რა სპორტს მიყვებით, იმას აუცილებლად ჭირდება ფიზმომზადება, პატარა შეჯამებასავით რო გავაკეთოთ. ფიზმომზადება რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგადი კუნთური მასა უნდა იყოს მწყობრში და უნდა გქონდეთ კუნთური მასა და ასევე დინამიური გაწოლვები და გახურება არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ნებისმიერი სპორტის მაშინ რა ქვია ცხოვრებაში. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენი ეპიზოდის წარმოდგენია Cherry Fit აპლიკაცია. ეს არის პლატფორმა სადაც თქვენ გაქვთ დისტანციური სავარჯიშო თუ სარეაბილიტაციო პროგრამები მობილურში და ასევე კვების მენიუები და მოკლედ გადმოწერეთ ნებისმიერი iOS-ი თუ Android-დან ისიამოვნეთ, ნახეთ, დაგვათვალიერეთ, რამდენი ვარჯიში არის და დარწმუნებული ვარ, რომ ყველას მოვერგებით. აბა თქვენიცით.